Kartuat Gagat's not among send a piece outdoors that Sakit Heps, Rogis Harche, even of Mursen a bit transnational art gave by Georgis Wanadze, Georgi Gahlo, some at least doctor. Mastausa doctor dissertatia, Mantausa doctor dissertatia Moibo, Taitsua, doctor is Harris Himoibo, Germany, Missy dissertatis, Tema, Eros, or a Dutch from Sartasur, Saprotz, Martel, Snowbach, Rulebisa, Git Hebe, Amsperish Gil, Talent, Tihanium shops, Plopsalian, the practical Gamut syllabus, as a academy Gamut syllabus, Git Haritsak Modito, Picropro. Gertzalen საინტერესო და ერთ-ერთი შეიძლება ითქვას ერთ-ერთი გამორჩეული მოხსენებელი ამ საკითხზე. Თემაც საინტერესოა, ჩვენ გადავდივართ არბიტრაჟებიდან, არბიტრაჟების სფეროდან სხვა მაფიაში, უკვე საერთო სასამართლოების სფეროში გადავდივართ, გადავინაცვლებთ. აქ Georgi საუბრებს ორ ნიშნულ საკითხზე, თემატურად იგივე ხაზს მიუყვებით, უზრუნველყოფის ღონისძიებები იქნება ჩვენი განხილვის საგანი. Ორი კუთხით ისაუბრებს გიორგი ამ საკითხზე. Პირველი, რამდენად შეუძლიათ ჩვენ სასამართლოებს მიიღონ გადაწყვეტილება უზრუნველყოფის ღონისძიების შესახებ, როდესაც საქმე განიხილება სხვა ქვეყანაში, უცხოეთში, ანუ პროცესი მიმდინარეობს უცხოეთში, ან რამდენად შეუძლიათ ჩვენ სასამართლოებს მოახდინონ უცხოეთში მიღებული გადაწყვეტილებების ცნობა და აღსრულება უზრუნველყოფის ღონისძიებებთან მიმართებაში. Ორივე საკითხთან დაკავშირებით გიორგი განიხილავს როგორც პრაქტიკას, ასევე მთელი თეორიულ საკითხებს და ფორმატთან დაკავშირებით როგორც გითხარით, მისი გადასაწყვეტია იქ იქნებით დინამიურ კითხვა-პასუხის რეჟიმში თუ ბოლოსკენ მოვიტოვებთ ამ ყველაფერს. Დიდი მადლობა. Უმნიშვნელოა მადლობა ესეთი წარმოდგენისთვის, ჩემთვის ძალიან დიდი პატივი არის. Ესეთი მომხსენებლების თანამომხსენებლად გამოსვლა ესეთი აუდიტორიის წინაშე. Როგორც Георгий თქვა, ფორმატთან დაკავშირებით გიორგი ცერცვაძის მოდელს გამოვიყენებდი. Ანუ მოკლე შეკითხვებზე შეგვიძლია რომ იმჟღოთ, ხოლო დანარჩენი ისეთი სადისკუსიო საკითხებზე შეიძლება რომ უფრო დეტალურად მოხსენების შემდეგ განვიხილოთ. Ასევე შემოგთავაზებთ სტრუქტურას თვითონ განხილვისა. გიორგი თქვა, რომ ერთ შემთხვევაში ჩვენ მიმდინარეობს, როდესაც უცხოეთში მიმდინარეობს სასამართლო პროცესი და ამ უცხოეთში მიმდინარე სასამართლო პროცესის უზრუნველყოფის მიზნებისათვის საჭირო არის, რომ ქართულმა სასამართლომ გასცეს უზრუნველყოფის ღონისძიება, გამოიყენოს უზრუნველყოფის ღონისძიება. Ამ საკითხთან დაკავშირებით მექნება მსჯელობა საკანონმდებლო ბაზაზე, თუ რამდენად გვაქვს ქართულ სინამდვილეში შესაძლებლობა, რომ მსგავსი მოთხოვნა და შემოთხოვნა დავაყენოთ ქართული სასამართლოების წინაშე. Საწუხაროდ, სასამართლო პრაქტიკა არ არის ბევრი, მე ვიცი კონფიდენციალურობის დაცვით მხოლოდ ერთი სასამართლო გადაწყვეტილება, რომლის ოფიციალურად გაჟღერების უფლება ვერ მოესწრო მოხსენებამდე, იმიტომ რომ ელექტრონულად მოვითხოვე ეს საქმე პირველ ინსტანციის სასამართლოს, სამწუხაროდ არ დამეწია, მაგრამ მე დაგაწევთ, როგორც კი მივიღებ ამას ოფიციალურ ფორმით, ხოლო იმის გამო, რომ ცნობა აღსრულების რეჟიმში დავასევიოთ. Იმის გამო, რომ ცნობა აღსრულების რეჟიმში, ესე იგი, უფრო მეტი არის სასამართლო გადაწყვეტილებები, ამიტომ მე შემოგთავაზებთ, რომ ჯერ დავიწყოთ განხილვით ცნობა აღსრულების რეჟიმში უცხოური სასამართლოს გადაწყვეტილებების საქართველოში ცნობასთან დაკავშირებით საკითხებისა, ხოლო შემდეგ უკვე ბოლოსთვის მოვიდოთ ის ერთი სასამართლო გადაწყვეტილება და შესაბამისი საკანონმდებლო ბაზა. Ანუ ბოდიში მინდა მოგიხადოთ, რომ არა აქვს სლაიდებს ესეთი კლასიკური სლაიდის ფუნქცია და მიზანი, ძალიან ბევრი ინფორმაცია არის დატანილი, იმიტომ რომ ადგილზე იყოს შესაძლებლობა სასამართლოს სადაწყვეტილებების ციტირებისა და შესაბამისად მე უკვე აღნიშნული სლაიდებით მე შეგიძლიათ რომ მიიღოთ და შეიძლება ინფორმატიული ხასიათი უფრო შეასრულოს, ვიდრე მოხსენების თანხლები ფუნქცია. Როგორც უკვე აღნიშნა, არ ვიცი მაფიას უწოდებ თუ არა, რეალურად დიდი კონკურენცია არსებობს არბიტრაჟის სისტემასა და საერთაშორისო პროცესის სისტემას შორის და უზრუნველყოფის ღონისძიებებთან დაკავშირებით არ ჩამორჩებიან განსაკუთრებული გადაწყვეტილებებით ქვეყნებიც, სახელმწიფო სასამართლოები, არბიტრაჟებს. მაგალითისათვის საკმარისი შეიძლება თქვენთვის ყველასთვის ცნობილი საქმე, როდესაც გერმანიის ფედერაციულ რესპუბლიკას უჩინეს იტალიაში იმისათვის, რომ
რეალურად იძულებით ნაცისტური გერმანიის დროს იძულებით გადაადგილებული და შრომას იძულებით შრომას დაქვემდებარებული პირების ოჯახის წევრების მიერ იყო მოთხოვნა ზიანის სანაზღაურებისა და აღნიშნულთან დაკავშირებით იტალიის სასამართლომ დაიდინა თავისი განჯადობა და უზრუნველყოფის ღონისძიების სახით რომში კონრად ადენაურის სახელობის სახლ-მუზეუმს კი გადაადგა რომ გერმანია რო გამოყოფილიყო არ გადაეხადა ზიანი ამ შემთხვევაში გადახდენილის მიქცევა მომხდარიყო ამ ქონებაზე ამას არ ჩამორჩნენ ბერძნები და ათენში გოეთეს ინსტიტუტის კიდე დაუყარეს გერმანიის ფედერაციულ რესპუბლიკას ნუ ეს შემდეგ ეს ურთიერთობა გადასცა მორიგებით მაგრამ რეალურად გამოყენებული იყო ესეთი ხმაურიანი უზრუნველყოფის ღონისძიებით ეს იმის ფონზე როდესაც გერმანია მილიარდებს ურიცხავდა საბერძნეთს რეალურად და კიდევ შემდეგი მილიარდები ჩაარიცხნეს ამის შემდეგ მორიგების მისთვის მოკლედ თავი ამ სავალი წერტილი რეალურად ჩვენს განხილვის საგანში არის საერთაშორისო კერძო სამართლის შესახებ კანონი რომელიც თავისი რეგულირების საგნით როგორც ჩვენთვის ცნობილია, არეგულებს როგორც კოლიზიურ სამართლებრივ ურთიერთობებს, ისე პროცესუალურ სამართლებრივ ურთიერთობებს. ამ შემთხვევაში სამოქალაქო საპროცესო სამართლის გარკვეული ნორმები გამოსახენებელი არის. მე თავის უფლებას მივცემდა ცოტა უფრო მეტ სამართლებრივ და თეორიულ ნაწილს გავამახვილებ შესავალში ყურადღებას, იმიტომ რომ სახელმწიფო სასამართლოების წინაშე გავის განხილვისას აღნიშნულ ფაქტორებს, რომელთა მიმართებითაც შეიძლება მოდელური კანონი ნიუ-იორკის კონვენციასთან მიმართებით უფრო ეხმარება მხარეებს უზრუნველყოფის ღონისძიების გამოყენებას მიმართებით ამ შემთხვევაში ჩვენ არიყოს ესეთი ეგრეთ წოდებული რბილი სამართლის მექანიზმების soft clause-ი რომ რეალურად მიუახმაროთ ეს ქართული საკანონმდებლო აქტების განმარტებას ანუ უფრო მოუქნელია სასამართლოების წინაშე საერთაშორისო პროცესების წარმართვა რა თქმა უნდა არბიტრაჟთან შედარებით მაგრამ რეალურად არსებობს ამისი გზები და რაც უნდა გასაკვირი იყოს უზრუნველყოფის ღონისძიებების მიმართებით უფრო მეტი გადაწყვეტილება პროცესის კუთხით არის საერთაშორისო წინაშე ქართულ სინამდვილეში პრაქტიკაში ვიდრე არბიტრაჟთან მიმართებით მაგრამ მეტი არბიტრაჟი ახლა თავის სიტყვას იწვის ნამდვილად მოკლედ პირველი წინაპირობა ცნობა აღსრულებისას ამ დამოკიდებულების მუხლის პირველი ნაწილით არის რომ გააჭრული უნდა იყოს კანონიერი ძალის მქონე რაც ფრედმა ვაგმა ჩვენმა სტუმარმა და ენა ის წესრიგი თავიდან ევერსთან მიმართებით თუ რა არის გადაწყვეტილება აი მაქსაკითხი კიდე უფრო მკაცრად მოწმება სასამართლოების მიერ წესით კანონდობლობის ფონზე თუ რა შეიძლება ჩაითვალოს გადაწყვეტილება და აქ არის რა თქმა უნდა რომ საქართველოს ცნობს უცხო ქვეყნის კანონიერ ძალაში სულ სასამართლოს გადაწყვეტილებას. ეს სასამართლოს გადაწყვეტილება არის თუ არა გადაწყვეტილება უზრუნველყოფის ღონისძიების თაობაზეც არის მსჯელობის საგანი და უნდა გახადოს სასამართლოს მსჯელობის საგანი. მეთქვით რომ 71-ე მუხლი უკვე აღსრულების უკვე წასაგენ დოკუმენტისების ნაწილში კანონიერ ძალაზე ამახვილებს ყურადღებას. მნიშვნელოვანი არის იმის განსაზღვრა თუ რომელი სამართლით უნდა გადაწყდეს კანონიერი ძალა. ეს არ არის კლასიკური კოლიზიურ სამართლებრივი სამართლის არჩევის სფერო, იმიტომ რომ აქ არის საპროცესო სამართლებრივი საკითხზე საუბარი და პროცესი თავის საჯარო ხასიათიდან გამომდინარე არ შეიძლება მოგავალ შემთხვევაში ძალიან გამომდინარე შემთხვევაში შეიძლება გახდეს არჩევის საგანი. ამ შემთხვევაში ისმის კითხვა თუ რომელი ქვეყნის სამართლის მიხედვით უნდა გადაწყდეს გადაწყვეტილების კანონიერი ძალა. ეს არის შემოწმების კლასიკური მოდელი, რომელსაც იყენებს გერმანია, იყენებს შვეიცარია და მე თავს ვაძლევ უფლებას, რომ ამ ორ ქვეყანაზე გავაკეთო აქცენტი, რადგან ჩვენთვის ყველას ცნობილია, რომ აღნიშნულ კანონის წერისას 98 წელს როცა დაიწერა აქტიკულად ჩვენი კანონმდებლობა ხელმძღვანელობდა შვეიცარიისა და გერმანიის შესაბამისი საკანონმდებლო აქტებით. ამიტომ არაპირდაპირ წყარო შეიძლება ითქვას ამ ქვეყნის საკითხთან დაკავშირებით. აგერ გიორგის ციგნი უდეს ძალიან მნიშვნელოვანი ინფორმაცია არის ამის თაობაზე თუ რა წყაროები არის ქართული საერთაშორისო კერძო სამართლის გამოყენებული თვითონ საკანონმდებლო საქმიანობის პროცესში ამიტომ მე მაინც რა კურსი მექნება აღებული გერმანულ შვეიცარულ განმარტების მოდელზე და საბოლოო ჯამში ასევე ყურადღებას გავამახვილებ ევრორეგულაციის რეჟიმთან მიმართებით ბრიუსელის რეგულაციასთან დაკავშირებულ საკითხებზე, რამე თუ როგორც გუშინ ახსენა ერთ-ერთმა ჩვენმა მოხსენებამა, ეს საკითხი შეიძლება ნელ-ნელა იმედია ჩვენთვის აქტუალური გახდეს სამართლებრივ შეთქმულების თვალსაზრისითაც, იმიტომ რომ ევროკავშირთან დაახლოების პროცესი სულ უფრო და უფრო დღის წესრიგში
ადგება და ვინ იცის ბრიუსელის რეგულაცია ერთ-ერთი ჩვენი საერთაშორისო კომპეტენციისა და ცნობა აღსრულებისთვის გამოსაყენებელი შიდა სამართალი იყოს, რომელიც იერარქიულად ამ კანონზე ზემოთ იქნება და შესაბამისად ტენდენციების განსაზღვრული იქნება. დაახლოების პროცესის პრინციპებიდან გამომდინარე, მე ახლა ვცდილობ, რომ მორალურად გავამართლო ჩემი მსჯელობის რაგურსი, თუ რატომ ევროპული და რატომ არა ამერიკული, თქვა. Ბოდიში ფრედ. Реалურად ტერმინი გადაწყვეტილება მოიცავს თუ არა და შეიძლება უამრავი კითხვა ჩამოთვალოთ განჩინებასაც, ბრძანებასაც, დადგენილებასაც, მორიგების აქტსაც, ასულიერ ბრძანებასაც, იგივე ინტერესით ინჯანქშასაც, რაც თქვენ თქვით და სოფო ამასთან დაკავშირებით გვესაუბრება. ანუ ეს საკითხები, ეს სასამართლოს მიერ მიღებული გადაწყვეტილების სხვადასხვა ფორმები არის თავისი სამართლებრივი შინაარსი დასადგენი თუ რა რა არის. ანუ როგორც წესი დოქტრინაში განვითარებული არის მიდგომა, რომ უნდა ახასიათებს ამ გადაწყვეტილებებს საბოლოო ხასიათი, ანუ საბოლოობა უნდა იყოს, არსებითი გადაწყვეტა უნდა იყოს საქმისა და კანონიერ ძალაში უნდა იყოს შესული. Თუ საბოლოო არ არის და დავა არსებითად არ წყდება და თუ მას დროებითი ხასიათი აქვს, როგორც ნიუ-იორკის კონვენციის პარაგრაფში მსჯელობა განვითარდა, ეს მსჯელობა კიდევ უფრო კაცად გამოყენებადი არის სასამართლოების წინაშე დავის განხილვისას. თუმცა საკითხავია დაიგულისხმება ამ კანონიერ ძალაში, ჩვენ ამ საკითხის მოსაწესრიგებლად ვიგებთ. Реалურად ჭირდება საქართველოს სამოქალაქო საპროცესო კოდექსის შესაბამისი ნორმების გამოყენება კანონიერ ძალაში, იგულისხმება როგორც წესი ფორმალური და მატერიალური კანონიერი ძალა პროცესუალური თვალსაზრისით, ფორმალური არის, როდესაც განაწყობა მიღებულია და არსებობს პერიოდი იმისათვის, რომ მოხდეს მისი გასაჩივრება, ხოლო მატერიალური არის უკვე ის შედეგები, რაც მოყვება კანონიერ ძალაში შესვლას, ანუ რო ერთსა და იგივე მხარეებს შორის, ერთი და იგივე საფუძვლით, ერთი და იგივე დავაზე არ შეიძლება გადაწყვეტება იქნეს მიღებული ამ დავა წარიმართოს პარალელურ რეჟიმში. შესაბამისად ეს მუხლები 262 და 264 მუხლები სამოქალაქო საპროცესო კოდექსისა არის ძალიან მნიშვნელოვანი ამ საკითხის მოსაწესრიგებლად. ანუ ჩვენ ვისაუბრეთ კანონიერ ძალის საპროცესო სამართლებრივ კვალიფიკაციაზე. ანუ ძალიან მნიშვნელოვანია თვითონ ცნობა სასამართლო განაწყობების რას ნიშნავს. ამას სასამართლოსთვის უდიდესი მნიშვნელობა აქვს. შეიძლება არბიტრაჟისთვის ესეთი ძიება არ იყოს არსებითი, მაგრამ სასამართლო უნდა გაერკვეს, რას ცნობს, რა მიზნებისთვის ცნობს და რას ნიშნავს ზოგადად ეს განაწყობების ცნობა. ამისი იურიდიული დეფინიცია არ არის მოცემული, თუმცა ჩვენს კანონში არ არის მოცემული, თუმცა საერთაშორისო ხელშეკრულებებში არის გაჟღერებული და სასამართლო განაწყობებაც არსებობს, რომელზეც ვისაუბრებ, რომელმაც პრაქტიკულად გარკვეული კონტური შემოხაზა იმის თავზე, თუ რა შეიძლება იყოს ცნობა და რა სამართლებრივი შედეგები მოყვება მას. ანუ რეალურად გარდა მატერიალური სამართლებრივი შედეგებისა, როდესაც გადაწყვეტილების ცნობა ხდება და მისი მატერიალური სამართლებრივი შედეგების აღსრულების მიზნებისთვის აქ პროცესი იწყება საქართველოში, აუცილებელი არის და ძალიან მნიშვნელოვანი არის თვითონ სტრატეგიიდან გამომდინარე პროცესუალური სამართლებრივი შედეგები, თუ რა პროცესუალური სამართლებრივი შედეგები მოყვება ამ უცხოური ქვეყნის გადაწყვეტილებას და რა ფარგლებში ხდება მისი ცნობა. ძალიან მნიშვნელოვანი არის ისე და ისე მატერიალური კანონიერი ძალა, ანუ ის, რომ ერთსა და იგივე მხარეებს შორის, ერთსა და იგივე საფუძვლით, თქვათ, აღარ შეიძლება დავის განხილვა. მაგრამ ასევე ძალიან მნიშვნელოვანი არის იმის განსაზღვრა, თუ რა ფარგლები აქვს ამ მატერიალურ კანონიერ ძალას. ჩვენთან ეს ფარგლები უფრო ფართოა, ვიდრე ევროპაში, კერძოდ გასგულისხმობ. ჩვენი სამოქალაქო საპროცესო კოდექსის 266 მუხლი ამბობს, რომ ფაქტობრივ გარემოებებზეც, რომლებიც დადგენილია ამ საქმესთან მიმართებით, ვრცელდება სასამართლოს გადაწყვეტილების კანონიერ ძალა. ეს იმას ნიშნავს, რომ რეალურად ჩვენ სამოტივაციო ნაწილში დადგენილი ფაქტობრივი გარემოებები, გარდა ეს რეზოლუციო ნაწილში დადგენილი ფაქტობრივი გარემოებისა, ასევე მოჭავი ხასიათის იურიდიული ძალის მქონე საკითხად არის შეფასებული. მაშასადამე ჩვენთან არის ფართო ფარგლები, მაგრამ მაგალითად გერმანიაში მარტო სარეზოლუციო ნაწილი შედის კანონიერ ძალაში და იმ დადგენილ ფაქტობრივ გარემოებებს არ აქვს იურიდიული. შესაბამისად ისინი შეკითხვა, რო ჩამოდის ეს გერმანული სასამართლო გადაწყვეტილება, იქნება ეს უზრუნველყოფის ღონისძიებასთან დაკავშირებული თუ უბრალოდ არსებით განხილვასთან დაკავშირებული. რომ ჩამოდის ეს გადაწყვეტება, რა ფარგლებში უნდა ცნოს ქართულმა სასამართლომ ეს პროცესუალური სამართლებრივი შედეგი? უნდა თქვას, რომ ჩემთან, ჩემი კანონების მიხედვით ფარგლები ფართოა და შენ გერმანელმა მოსამართლემ რა სამოტივაციო ნაწილში რა ფაქტობრივი გარემოებების დაადგინე, ის ფაქტობრივი გარემოებებიც ჩემს იურისდიქციაში
იქცევა ოჯავი ხასიათის დადგენილი ფაქტორი გარემოებებად, თუ უნდა მიენდოს მხოლოდ გერმანული სამართლის ფარგლებს და უნდა მიიღოს გერმანული სამართლის მიერ დადგენილი გადაწყვეტილების ფარგლები ისეთად, როგორიც ეს არის და სხვას მხოლოდ სარეზოლუციო ნაწილთან დაკავშირებით, მხოლოდ ამ მხარეს შორის არის ეს საკითხი მოსაწესრიგებელი. ანუ გერმანელებს და ამერიკელებს აქვს ძალიან დიდი გაჩაღებული იუსტიციის კონფლიქტი, როგორც მისთვის ისინი უწოდებენ და ერთ-ერთი ფაქტი ესეც არის, რომ გერმანელები იწოლებენ თავს, რომ ჩვენთანო დავა ეხება მხოლოდ ორ ადამიანს, ორ ადამიანს შორის რა დაწყდება ეს ყველაფერი ამ დავაში სარეზოლუციო ნაწილში რაც ჩაიწერება ეს არის და მორჩება. თუმცა ამერიკის შემთხვევაში ძალიან ბევრი ფაქტი არის, როდესაც მესამე პირებთან დაკავშირებით ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს ამა თუ იმ გადაწყვეტილებას, შემხედლობაში არის მესამე პირებთან ესე თუ ის დავა და შესაბამისად დავები უფრო გერმანელების აზრით უფრო ხანგრძლივი და ასე იგი ტრანზაქციული ხარჯების მომეტებულად მატარებელი არისო და ამიტომ თოთა მოქმედები ვარ ჩვენ. თუმცა ქართულ ინგლისში რა ხდება? ქართულ ინგლისში როგორც ვაცნეთ, გერმანელებზე უფრო ფართო ფარგლები გვაქვს დადგენილი. შესაბამისად მნიშვნელოვანი არის იმის გარკვევა აღნიშნულ ფარგლებთან დაკავშირებით, პროცესუალურ სამართლებრივ შედეგებთან დაკავშირებით, რომელი ქვეყნის სამართლით უნდა იმსჯელოს ქართულმა მოსამართლემ. ამასთან დაკავშირებით არის ევროპის ფარგლებში გავრცელებული სამი ძირითადი თეორია. კიდევ ერთხელ გოდიშს ვიხდი, რომ თეორიებზე ვსაუბრობ და უფრო პრაქტიკული კუთხით არის ეს კონფერენცია გამიზნული, მაგრამ რა თქმა უნდა, ეგ არ მაუწყებლობ, რომ თეორიული ნაწილი ჩვენს სფეროში სასამართლოების წინაშე უფრო მნიშვნელოვანია დასაბუთებისთვის, რომ რეალურად მე პრაქტიკულ შედეგებზე გავიდეთ. ანუ თავს არ შეგაცნოთ ამ ნაწილით, ახლა ნელ-ნელა მივახვევით პრაქტიკულ ელემენტებს, მაგრამ რა პრაქტიკული დანიშნულება აქვს ამ თეორიებს? ანუ ერთი თეორია არის, ეს უხეში თარგმანი არის თეორიებისა, ანუ რეალურად ცდელობაა ჩემი, რომ რაღაცნაირად ავხსნა ტერმინი. ეს არის შედეგების გავრცელების თეორია, რომელიც ამბობს, რომ პირველი სახელმწიფო სასამართლო, რომელმა სასამართლომაც მიიღო გადაწყვეტილება, რო ჩამოვიდა ეს გადაწყვეტილება, იმ ქვეყნის კანონმდებლობის მიხედვით რა სამართლებრივი ფარგლების მოყვება, პროცესუალური შედეგები, იმ შედეგებით უნდა ცნო. შესაბამისად, გამოდის, რომ უცხო ქვეყნის სასამართლოს გადაწყვეტილებას თავისი პროცესუალური ნაწილით უნდა მიენდო თავი და ბოლო. მეორე არის სრულიად რადიკალური ანტაგონისტური თეორია, რომელსაც გათანაბრების თეორია ჰქვია, რომელიც ამბობს, რომ მეორე ქვეყანა, რომელმაც უნდა ცნოს, იმ ქვეყნის ქვეყანა წყვეტს თავისი სამართლის მიხედვით, თუ რა ფარგლებს დაუწესებს აღნიშნულ გადაწყვეტილებას ცნობა ასლობის ნაწილში. აი მაგალითად, სარეზოლუციო ნაწილი იქნება მხოლოდ ის ნაწილი, რომელზეც კანონიერი ძალა გავრცელდება, თუ ასევე ფაქტობრივი გარემოებაც, რომელიც საპროტესტო ნაწილში არის დადგენილი. და ნუ რა თქმა უნდა, როგორც ყოველთვის, ამ ორ თეორიას შორის არსებობს სრულიად თეორია, კუმულაციის თეორია, რომელიც ამბობს, რომ რა თქმა უნდა, იმ ქვეყნის სასამართლო გადაწყვეტილებები უნდა მოყვებოდეს ამ გადაწყვეტილებას ჩვენამდე, მაგრამ ჩვენთან თუ რაიმე სხვაგვარად არის მოწესრიგებული, რომელიც არსებითი ხასიათის და მნიშვნელობის არის ქართული სამართლების სივრცესთვის, ქართულ სამართალს უმჯელოდ უნდა დაკორექტირდეს. ერთგვარი საჯარო წესრიგის პრინციპის, როგორც ფილტრად გამოყენების მოდელით. ეხლა რა მდგომარეობა არის აი ამ თეორიების მიღმა ქართულ საკანონმდებლო სივრცეში? გვაქვს თუ არა ცნობის, ზოგადად იურიდიული მნიშვნელობის განმარტება და რეალურად რომელი თეორიის მიმთევრები ვართ ჩვენ საკანონმდებლო დონეზე, რომ საბოლოოდ ჩვენ ადვოკატებს შეგვეძლოს თავამად ქართული სასამართლოს წინაშე წარდგომა და თქვა იმისა, რომ აი ჩვენთან ეს არის დადგენილი და შესაბამისად ჩემს დაცვის ქვეშ ყოფ კლიენტს აი ამ ფარგლებში უნდა უცნოთ და აუსრულოთ გადაწყვეტება საქართველოში. ერთ-ერთი ნორმა არის სომხეთსა და საქართველოს შორის დადებული საერთაშორისო ურთიერთდახმარების ხელშეკრულებასთან მიმართებით, სადაც ერთადერთი არის, რაც მე მინახავს ჩვენი ქვეყნის მიერ დადებული საერთაშორისო მრავალმხრივი და ორმხრივი ურთიერთდახმარების ხელშეკრულებები, ერთადერთი შემთხვევა, როდესაც საუბარი არის ამ საკითხზე, ანუ და აქ რეალურად გუშინ გიორგი ჯუღელის არ იყოს, მეც დავსვამ შეკითხვას თქვენთან ერთად, იმიტომ რომ რეალურად ამის განმარტება არც ისე მარტივად შეიძლება გვეჩვენოს და მაინტერესებს თქვენი პოზიცია. აქ წერია, რომ ხელშეკრულების მონაწილე ერთი მხარის სასამართლოს მიერ მეორე მხარის სასამართლოს გადაწყვეტილების ცნობას და აღსრულებას გააჩნია ისეთივე ძალა, ანუ იურიდიული ძალა იგულისხმება, როგორც ხელშეკრულების მონაწილე ამ მხარის სასამართლოს გადაწყვეტილებას. ეხლა ისმის კითხვა, ვინ იგულისხმება ხელშეკრულების მონაწილე ამ მხარეში? ანუ გადაწყვეტილების მიმღები თუ გადაწყვეტილების ცნობი ქვეყანა? წინა გრამატიკული განმარტებით რო წავსულიყავით, შევეცადე რომ გამომეენებინა დასაშვებობები, ანუ დაშვებები. ხელშეკრულების მონაწილე ერთი მხარის, მაგალითად საქართველოს სასამართლოს მიერ, საქართველოს სასამართლოს მიერ, მეორე მხარის, ანუ სომხეთის სასამართლოს გადაწყვეტილების ცნობას და აღსრულებას,
გააჩნია ისეთივე ძალა, როგორიც ხელშეკრულების მოანწილე ამ მხარეს. Და სვამ კითხავს, ვინ იგულისხმება ამ მხარეში, სომხეთი თუ საქართველო? Ანუ ამ მითითებითი ხასიათის სიტყვიდან გამომდინარე, შეიძლება ვთქვათ, ანუ ფილოლოგებსაც დავეკითხეთ თავის დროზე და მითხრეს, რომ გრამატიკული განმარტებით შეიძლება, რომ სომხეთი ვიგულისხმოთ. Ანუ ეს იმას ნიშნავს, რომ ჩვენ თუ მასე განვარტავთ, გვაქვს სახელმწიფოების საერთაშორისო სახელმწიფო დონეზე დამკვიდრებული პრინციპი იმ თეორიის მიხედვით, რომ უცხო ქვეყნის სასამართლოს გადაწყვეტილებას რა სამართლებრივი შედეგებიც მოყვება, იმ სამართლებრივი შედეგების ფარგლებში უნდა ვცნოთ ესა თუ ის გადაწყვეტილება. თუმცა ეს საერთაშორისო სახელმწიფოებაში გაჟღერებული ნორმა, არ ვიცი რამდენად შეიძლება რომ ეს დავახცოთ და გამოვიყენოთ მთლიანად ადგილობრივ საერთაშორისო დაავადებებში, რომელშიც არ არის საერთაშორისო სახელმწიფო ურთიერთობა, აი ეს ერთ-ერთი რეგულაცია არის, რომელიც ნობასთან დაკავშირებით მოვიპოვე მე. კი ბატონო. ხო, ქართულად იყო ეს ხელშეკრულება, რუსულად ან ესე იგი მე რადაქტორის დისერტაციას როცა ვწერდი გერმანიაში, ერთ-ერთი სომეხი დოქტორანტიც იყო ჩემთან ერთად, რომელსაც სომხურადაც წავაკითხე ორიგინალში, მე ერთად რუსულად წავიკითხე და ეს ამ მითითებით ხასიათი ყველგან ერთგვარ უნდა ეს და მანაც აღიქვა ეს როგორც თქვა ამ სქემაში სომხებზე, ანუ იმ ქვეყნის გადაწყვეტილების ფარგლები, რომელიც მოყვება პირველი ქვეყნი, ანუ რომელიც ქვეყანაც იღებს გადაწყვეტილებას იმ ქვეყნის მიერ დადგენილი საპროცესო სამართლებრივი ფარგლები უნდა იქნეს ცნობილი აქ და არ უნდა დააკორექტირდეს ქართული სასამართლოების მიერ. ანუ ქართულმა მხარემ და სომხურმა მხარემ ერთგვაროვნად გაიგო, ხო, რაც ამ შეთანხმების მიზანია, ერთგვაროვნების უზრუნველყოფა, რაც თავშავად კარგია. ისე გამიკითხებთ, ხა მართლა გვაქვს ალბათ ბილატერალური შეთანხმებები ნანახი და იგივე მინსკის კონვენციაც და იქ ფილოლოგების საქმე, მე მგონი აი იქ ფილოლოგებს ძალიან გაუჭირდებათ გზის გაკვლევა და ალბათ პირდაპირ იურისტებს უნდა გადავცეთ ხოლმე, პირდაპირ აზრის და არსის ძიებას უნდა გადავიდეთ ხოლმე, იმიტომ რომ გრამატიკული ტექსტუალური თვალსაზრისით კატასტროფულ მდგომარეობაში არის ეს ოქროვი შეთანხმები, ისე როგორც მინსკის კონვენცია. თუმცა სომხურიც ასევე. ხო, ნუ რა თქმა უნდა, იქაც შეიძლება და მსგავსი სიტუაცია იყოს, მაგრამ აი მეორე კარგი, ანუ ერთგვაროვნება მიღწეულია. ორივე ჩართულმა მხარემ ერთნაირად გაიგეთ ეს. ორ რიგით დოქტორანტებს. მერე ნუ ხა ისის რიგით დოქტორანტები ხართ, რომლებიც ხა აი ჩამოხედით აქ და უკვე მოსამართლებს უზიარებთ. ის იქ და შენ ალბათ არ გამოცდილებას. დიდი მადლობა კომენტარისთვის. მოკლედ რა ხდება სასამართლო პრაქტიკაში. 2010 წელს მიღებული იქნა გადაწყვეტილება საქართველოს სასამართლოს მიერ, ძინაის სასამართლოს მიერ, რომელიც იმჟღილა ამ საკითხთან დაკავშირებით და მოქცა განმარტება. მეორე ნაწილზე დავამახვილებულებას რეალურად პირველი უბრალოდ დეკლარაციას ახდენს იმისას, რომ კანონიერ ძალაში უნდა იყოს შესული გადაწყვეტილება, ხოლო მეორე უკვე ქვევით არის განმარტება, რომ ეს უცხოქვეყნის სასამართლოს გადაწყვეტილების ცნობა ნიშნავს, რომ ამ გადაწყვეტილებას საქართველოს ტერიტორიაზე მოხვდება იგივე სამართლებრივი შედეგი, რასაც აღნიშნული გადაწყვეტილება მის გამომტან ქვეყანაში ისახავს მისთან. ანუ პრაქტიკულად ესეც იგივე განმარტებაა, რომ ქართულმა მოსამართლემ დაადგინა მასშტაბი, არ ვიცი რამდენად ხმამაღლა შეიძლება თქვა, რომ ეს არის ეს მასშტაბი, რომელთაც ხვალ ჩვენ ადვოკატებმა შეგვიძლია ვისარგებლოთ ერთგვაროვნად, მაგრამ შეგვიძლია მინიმუმ არგუმენტაციის მიზნებისთვის გამოვიყენოთ. რეალურად ეს არის ერთ-ერთი შემთხვევა, როდესაც ქართულმა სასამართლომ ჩემს ხელთ არსებული მოკვლევადი ცნობა ასრულებს ქონებრივ დაავადებებში მიღებული გადაწყვეტილების სიიდან, სადაც საუბრობს თვითონ გადაწყვეტილების ცნობის სამართლებრივ ბუნებაზე. ანუ აქაც ის თეორია ვრცელდება, რომ გადაწყვეტილება ჩამოდის, რა შედეგებიც მოყვება, აქ უნდა ვცნოთ. აღნიშნულ საკითხთან დაკავშირებით რეალურად ცოტა საფრთხილოა ეს საქმე, იმიტომ რომ სუვერენიტეტის საკითხი მიდგას, საჯარო წესრიგის საკითხი მიდგას, შეიძლება უცხო ქვეყნის სასამართლო თავის გადაწყვეტილებას თავისი საპროცესო სამართლებრივი თავისი ლექსპორის პრინციპის მიხედვით, რომელიც არბიტრაჟში არ მოქმედებს, მაგრამ ჩვენ ამ სფეროში, რომელზეც ვსაუბრობთ, ყველაზე მნიშვნელოვანი მასშტაბის განსაზღვრელი პრინციპია, რომ მოხვებოდეს უცხო ქვეყნის სასამართლო გადაწყვეტილებას იმაზე უფრო მეტი სამართლებრივი შედეგები პროცესუალური, რომელიც ჩვენთან გავს საქმესთან დაკავშირებით ქართულ სასამართლო გადაწყვეტილებას არ ექნებოდა. იგივე რო ავიღოთ თქვა მესამე პირებთან დაკავშირებული საკითხი, რამდენად შეიძლება მესამე პირებზე გავრცელდეს ესათვის გადაწყვეტილება, შეიძლება დამოუკიდებელი სასაშენო მოთხოვნის მქონე პირებზე თავისუფლად ვრცელდებოდეს სამართლებრივი შედეგები ამერიკული სასამართლოს გადაწყვეტილებისა, რომელიც ორ მხარეს შორის არის და
ოთხარის შორის არის გაჭული, მაგრამ საქართველოს შეხედულება აქვს მესამე მხარესთანაც, მაგრამ საქართველოს შეიძლება ეს სამართლების შედეგი არ დგებოდეს, როგორც ესეთი. აქედან გამომდინარე, ისმის კითხვა, ხო არ დავარღვევთ იმ წესრიგს, რომელიც ჩვენ პროცესუალური ნორმებით გვაქვს დადგენილი. მე ვფიქრობ, რომ კუმულაციის თეორია ერთ-ერთი ყველაზე კარგი საშუალებაა, რომელზეც რეალურად შეჯერებული არის მთელი ევროპა თავისი რეგულაციის რეჟიმში, რომ უნდა მოხდეს დაკორექტირება ცნობის განხორციელებული ქვეყნის სამართლის ფარგლებში იმ გარწყვეტილების სამართლებრივი თვისებებისა, რომელიც მოდის უცხო ქვეყნიდან. ახლა ამ თეორიიდან მივახლოთ ცოტა სასამართლო პრაქტიკას და შესაბამისად მნიშვნელოვანი არის, რომ განვიხილოთ ის 8 გადაწყვეტილება თუ 7 გადაწყვეტილება, რომელიც უზენაესი სასამართლო საიძე იძიება უზრუნველყოფის ღონისძიებასთან დაკავშირებით. ყველა გადაწყვეტილება მოცემული და შესაბამისად ძალიან საინტერესოა თუ რა რას სამართლებრივი შედეგებამდე ან შეფასებებამდე შეიძლება შევიდეთ, იმიტომ რომ ყოველ თუზე შეიძლება სასამართლოს წინაშე ერთმანეთის წინაშე აღმოჩნდეთ ამ გადაწყვეტილებებით მომარჩებულები და მე როგორ განმარტავს, ეგ არის მნიშვნელოვანი. პირველი საქმე ეხება, რომელიც მე მოყვანილი მაქვს, მაგრამ ქრონოლოგია არა მაქვს განგები დაცული დროსთან დაკავშირებით, იმიტომ რომ გარკვეული პატარა ლოგიკური ხაზი მინდა რომ გავავლო ამ გადაწყვეტილებების ქრონოლოგიასთან მიმართებით, ჩემეული ქრონოლოგიით და არა დროში. ანუ 2000 ეს არის უფრო გვიანი გადაწყვეტილება, რომელსაც მოძებნეს უფრო ადრინდელი გადაწყვეტილება. დიდი ბრიტანეთის სამეფო სასამართლოს ბრძანება იყო. Freezing injunction-ის ხასიათის ბრძანება იყო, Mareva injunction-საც უწოდებენ ისრაელიდანაც არის მსგავსი ჩამწრული გადაწყვეტილება, რომელსაც მოთხოვნილი იყო რეალურად უძრავ-მოძრავი ქონების, ძალიან უძრავ-მოძრავი ქონების დაყადება მთელი სოფლიოს მასშტაბით. ბაჭორი საქართველოში არსებობს. უზენაესმა სასამართლომ თქვენ აქ გამარტებით განმარტებს იმითო ვერ ხედავთ, რომ უზენაესმა სასამართლომ კოპირება მოახდინა იმ სტანდარტული ერთი აბზაცისა, რომელიც ხშირად გვხვდება უზენაესი სასამართლოს გადაწყვეტებებში, რომ 68 მუხლის პირველიდან მეხუთე პუნქტამდე ჩამოთვლილი წინაპირობები არ არსებობს, მაშასადმე ცნობა უნდა მოხდეს. ანუ არ უშჯელია არაფერზე იმ წანამწყვებზე და წინაპირობებზე, რომლებთან დაკავშირებით მე ყურადღება გაგიმახვილეთ და უწოდე თეორიული ნაწილი, მაგრამ სამართლებრივი დასაბუთების ყველაზე მნიშვნელოვანი ნაწილი. ანუ პრაქტიკულად არ იმსჯელა არც იმაზე, ეს freezing injunction-ი თუ ბრძანება ბრიტანეთის სასამართლოს მიერ მიღებული არის დროებითი ხასიათის ღონისძიება, არის საბოლოო ხასიათის, არის ამითი დავა გადაწყვეტილი ნაწილობრივ მაინც, რეალურად არის თუ არა ეს რეს ჯიუდიკატა, ანუ კანონი ერთძალის საბოლოო ხასიათის სახეზე და ზოგადად შეიძლება თუ არა მსგავსი ტიპის გადაწყვეტილებების ცნობა საქართველოში და თუ შეიძლება რა ფარგლებში შეიძლება, ანუ არც მანამდე არსებული განმარტება, რომელიც ჩვენ წინა სლაიდზე განვიხილეთ, არ გამოუყენებია, ნუ რა თქმა უნდა, სამხრეთსა და საქართველოს არსებული გადაწყვეტილება საერთოდ არარეგულამენტურად შეიძლება მიიჩნიოს და ამ შემთხვევაში არ ვიცი კრიტიკის ადგილი არის თუ არა. Ну საქმე იმაშია, რომ ბრმად ყოველგვარი დამატების შემოწმების გარეშე სახეზე გვაქვს უზრუნველყოფის ღონისძიების ცნობა და აღსრულება საქართველოში. თუმცა აღნიშნულ გადაწყვეტილებას დაუბრუნდები მე მეორე ნაწილთან მიმართებით, ეს ამ გადაწყვეტილებასთან არის დაკავშირებული ის ერთადერთი შემთხვევა, როდესაც ქართულ სასამართლოს თხოვეს უზრუნველყოფის ღონისძიების გაცემა ინგლისში მიმდინარე პროცესთან მიმართებით. ანუ საქმე ისე წარიმართა, რომ ბრიტანელმა იურისტებმა, ადვოკატებმა, კლიენტისა ლონდონში ჯერ მიაღწიეს freezing injunction-ს, იქ იყო დაწყებული დავა, იქიდან დააყადავეს ყველაფერი. freezing injunction-ი მიიღეს დროებითი ხასიათის სამწუხაროდ მათთვის, ამას ვადა გაუვიდა, პროცესი ისე გაიწელა, რომ ვადა გაუვიდა ამ freezing injunction-ს და გადაწყვიტეს, რომ ინგლისში კიდე freezing injunction-ის არჩევის განცხადების შეტანის სანაცვლოდ მოდი პირდაპირ საქართველოს სასამართლოს თხოვოთ, რომ იქნებ უზრუნველყოს უზრუნველყოფის ღონისძიება გამოიყენოსო ჩვენი ინგლისში მიმდინარე პროცესის მიზნებისათვის. ამას დაუბრუნდებით. რეალურად 2012 წელს მიღებული იქნა ესეთი გადაწყვეტილება. ამას წინ უძღოდა 2009 წლის გადაწყვეტილება, რომელიც freezing injunction-ია თუ consent order-ი, ესეც ბრიტანეთის სასამართლოს მიერ მიღებული გადაწყვეტილება, ცოტა საეჭვო, იმიტომ რომ თარგმნილი არის როგორც თანხმობის ბრძანება. თავისი შინაარსით არის დროებითი ხასიათის განკარგვის შეზღუდვა მთელი უძრავ-მოძრავი ქონების. ანუ აქ წერია ვადები, საათები, რა დროის განმავლობაში არ შეუძლია მოპასუხეს, გაასხოსოს, განკარგოს ან სხვაგვარად დაკვირდოს თავისი ქონება. შესაბამისად, თითქოს freezing injunction-ის სამართლებრივი ბუნება იკვეთება, მაგრამ აქ იკვეთება ასევე ჩანაწერი იმის შესახებ, რომ ეს არის თანხმობის ბრძანება. თანხმობის ბრძანება სიტყვასიტყვით რომ თარგმნე, მივედი consent order-ამდე.
რომელიც სამართლებრივი მნიშვნელობის აქტი არის, რომელიც ინგლისის სასამართლოებში არის მორიგების ტოლფასი აქტი, რაც ნიშნავს მორიგებას ინგლისის სამოქალაქო საპროცესო კოდექსის მიხედვით და მორიგება არის იმ ხასიათის, რომელსაც მხარეები აწერენ ხელს სასამართლოს წინაშე, მაგრამ ამას ადასტურებს სასამართლო. ანუ მას ის რეს იუდიკატა, რასაც კანონიერი ძალა საბოლოო ახასიათებს, მოყვება. შესაბამისად, ის თავისუფლად შეიძლება გაუთანაბრდეს საბოლოო ხასიათის გადაწყვეტილებას, იმიტომ რომ ის აღსრულებადია როგორც სასამართლო გადაწყვეტილება. ჩვენთან რომ შევადაროთ სამართლებრივი საფუძვლები პროცესუალურ კონტექსტში, ჩვენი მორიგების აქტიც, რომელიც ქართული სასამართლოს წინაშე არის მიღწევადი, იწეს იგივე ხასიათის იურიდიულ ძალას, როგორც ექნებოდა ამათი გადაწყვეტილება. მაშასანავე თუ ეს იქნებოდა შეფასებული როგორც მორიგება ქართული მოსამართლეების მიერ და თარგმანი თუ ჩემეული ცდელობა მიიღებისას სწორია და ის თარგმანი ესე იგი არასწორია, რაც უთარგმნეს მოსამართლეების თანხმობის ბრძანების ნაწილში, გამოდის რომ მოსამართლეს თავისუფლად შეეძლებოდა აღშურ გადაწყვეტილების ცნობა აღსრულება, იმიტომ რომ ის ყველა ფორმალურ და მატერიალურ წინაპირობას აკმაყოფილებს იმისათვის, რომ ცნობა აღსრულება მოხდეს. თუმცა რეალურად მოსამართლემ განავითარა ძალიან საკურატო მსჯელობა. დავასრულდა იბეთონ. ანუ ეს რეალურად მოსამართლემ იმსჯელეს და თქვეს, რომ ეს არის რომ რეალურად ფორმალური ხასიათის საპროცესო მოქმედების განხორციელების შესახებ რაღაც ბრძანებაო, რომელსაც არ მოყვებაო არანაირი სამართლებრივი დამასრულებელი სამართლებრივი შედეგებიო, ამიტომ ეს არის როგორც პროცესუალური გამწესების ხასიათის ბძანებაო, როგორც მაგათად წესებულებებთან გამოკლებისთვის ვადის ჩანიშვნა და მოწმეების დაბარება და ასე რომ მას გაუტოლა და თქვა, რომ რეალურადო ამითიო არ მაქვს მე არანაირი კანონიერი ძალა, საბოლოო ხასიათი არ მაქვს გადაწყვეტილებისაო სახეზე და ამიტომ მე ამ გადაწყვეტილებას ვერ ვცნობო და ვერც აღვასრულებო. თუმცა მნიშვნელოვანი მომენტი არის ის, რომ საქართველოს საერთაშორისო კერძო სამართლის შესახებ კანონი, რომ გასულიყო მოსამართლე აღნიშნულ გადაწყვეტილებაზე, როგორც აღნიშნულ გადაწყვეტილების კვალიფიკაციის შედეგზე, რომ ეს არის მორიგება, საინტერესო არის სპეციალური მუხლის საერთაშორისო კერძო სამართლის შესახებ კანონში 72, რომელიც ცალსახად 72 მუხლისაგან დამოუკიდებლად ამბობს, რომ მორიგება ექვემდებარება ცნობა აღსრულებას. შესაბამისად, ქართულ მოსამართლეს რომ გამოეყენებინა 72 მუხლი და კონსენტ ორდერად შეეფასებინა აღნიშნული გადაწყვეტილება, რომელიც მე დიდი ეჭვი მაქვს, რომ კონსენტ ორდერი არის თავის შინაარსიდან გამომდინარე, თუმცა მოგონებით ცოტა მოყვება ძნელი არის ამ მასალების უშუალოდ უზენაის სასამართლოდან დასტრიპის გარეშე, თვითონ ინგლისური დოკუმენტებს რომელიც ნათარგმნია. შესაბამისად, 72 მუხლი თავისუფლად შეეძლებოდა რომ ცნობა აღსრულების შედეგზე გასულიყო. თუმცა უარი თქვა ამ გზაზე უზენაის სასამართლომ და აღნიშნული გადაწყვეტილება შეაფასა როგორც რიგითი ხასიათის შუალედური საპროცესო მოქმედებების გამიზნებისთვის გაკეთებული განაწყვეტილება. ხო, სამჩემდე გადაწყვეტილებამდე გადავალ მეტი კიდევ უსაგიძემ და კითხვა დავსვა სასამართლომ. ანუ თუ წავყვებით კუმულაციის თეორიას, რაც ჩემსაც მისაღები პრინციპია, სასამართლომ, ესე იგი არ სასამართლო არ უნდა გამოვიდეს მხოლოდ მისი სამართლის პერსპექტივიდან, არამედ უნდა მოახდინოს სხვა ქვეყნის შესაბამის კანონმდებლობის და მისი ამ აქტის სამართლებრივი შეფასება, გამოიყენოს ამ თვალსაზრისით, შეისწავლოს და გამოიყენოს სხვა ქვეყნის სამართალი. ნუ როგორც ამ კანონის მესამე მუხლიდან გამომდინარეობს, აქ სასამართლომ ეს უნდა გააკეთოს, როგორც გააკეთებდა სამართლის თავისი საკუთარი სამართლის შემთხვევაში პრაქტიკულად. ანუ გამოიყენოს როგორც სამართალი, ხო? აქ ერთი კითხვა მაქვს სასამართლომ ამ შემთხვევაში და მე როგორც მახსოვს ეს არ გაუკეთებია. აი როგორ შეაფასა? მხოლოდ თარგმანის საფუძველზე შეაფასა უცხოური აქტის სამართლებრივი ბუნება თუ მხარეებს მოთხოვა ინფორმაციის მოწოდება ამ აქტის სამართლებრივი ბუნების შესახებ, რაც უფრო ფაქტის და მტკიცების სახეს მიცემდა ამ პროცესს, თუ თვითონ ჩაატარა გარკვეული კვლევა და გამოკვლევა და თქვა, რომ აი მე უცხო ქვეყნის სამართალი შევისწავლე და თურმე ეს მორიგება კი არა რაღაცა კონსტანტაციის ფუნქციის მატარებელი აქტი ყოფილიო ან რაღაც დრო ღონისძიებებთან დაკავშირებული აქტიო. როგორ მოიქცა სასამართლო? ძალიან დიდი მადლობა, ძალიან მნიშვნელოვანი შენიშვნა არის. ამ შემთხვევაში მე უბრალოდ დედუქცია ინდუქციის შენს და პასუხი გარჩევ ჩემს ჩემი ინფორმაციით, რომ ანუ გამოცდილებით, როცა ვკითხობ უზენაეს სასამართლოს განაცხადებებს, ანუ რაც არის გამოქვეყნებული, თუ ზეპირი განხილვის
სურვილი ხარებმა არ დააფინეს, მაშინ ამის შესახებ არაფერი არ არის ხოლმე ნათქვამი გადაწყვეტილებაში, რომელიც ჩვენთვის ხელმისაწვდომია. თუ მხარეებმა მოითხოვეს ზეპირად განხილვა 52 მუხლი აძლევს მხარეს ამის შესაძლებლობას, რომ სხვა აღსრულის რეჟიმი გადაზარდოს ზეპირი განხილვის საკითხში, მაშინ რა თქმა უნდა უფრო მეტი არის ამ მტკიცებულების წარმოდგენა არჩევა. ანუ ავტომატურ რეჟიმში ცნობს თუ ზოგადად ფორმალური განხილვა არის ხოლმე. ამ გადაწყვეტილებასთან მიმართებით მე როგორც მახსოვს, არ არის ნახსენები იმის თაობაზე არაფერი, რომ ზეპირი განხილვის. ანუ რეალურად აი თუნდაც წერილობდი დია უბრალოდ მან მოსამართლე შემოიფარგა მხოლოდ თარგმანით სახელმწიფო ენის მაგაშია ამ არა ამოფარებული ამ მარცხაჯულების წარმოების ენას და რეალურად იმ თარგმანს დაერყნო, რომელიც თარგმანს იყო, მე არ ვიცი, არ ვაფინებ ხა ძალიან დიდი ეჭვის ქვეშ ამ თარგმის ისტორიას, იმიტომ რომ ეს ჩემი პოლო არაოდია, ხოლო მაგრამ რეალურად დაერყნო ამ თარგმანს და პრაქტიკულად არაფერი არ გამოგვიგებს. ანუ ის რასაც გიორგი შენ ამბობ, რომ ხო არ გამოიკვლი, ხო არ შეაფასა აკუმულაციის თეორია თუ სხვა თეორია, ეს ყველაფერი რაც უნდა გაეკეთებინა ექს ოფიციო ჩემი აზრით, რომ ეს მისი კომპეტენციის ბაგაჟში იყოს, ვალდებულია რომ ეს ყველაფერი შეამოწმოს, იმიტომ რომ პროცესუალურ საკითხს ეხება საქმე, ხო? ანუ საჯარო წესრიგის ზღვარზე გადის ამ შემთხვევაში მოსამართლეს. თქვენება არ შეგვიძლია პრაქტიკულად არაფერი არ გაკეთეთ, ანუ ავტომატურ რეჟიმში რაც მიიღო, ის მიიღო. რეალურად მე კონფერენციაზე, ერთ კონფერენციაზე ეს საკითხი მოსამართლის წინაშე დავსვი, ესეთი შტაბი ჭირდება შემეკნო თითქოს ეს ნაწილი რომ ხარე არ ითხოვს ზეპირად განხილვას და არ ეძევა აქტიურად, თითქოს შეჯიბრებითობის კომპონენტის გამოუყენებლობა, გამოყენების საკითხი. ანუ თუ არ ითხოვ შენ, ანუ მაშინ მეო შანსს კარგავ, რომ უფრო კარგად დაასაბუტო. თუ მოითხოვდი, მოხვიდოდი და მე შენ მასწავლიდი იმ უცხოყრის სამართალს, რომელსაც მესამე მუხლის გამოყენებით მე დაგვადგენდი ისე, როგორც გაადგენდა თქვა უცხოელი მას. თუმცა მესამე მუხლთან მიმართებით კონტ შეკითხვა მექნებოდა, რამდენად შეიძლება რომ გავარცხოთ მესამე მუხლი პროცესუალური ნორმების გამოყენებაზეც. ეგ კიდევ ჩემი ტკივილის საგანია, იმიტომ რომ არ ვიცი მესამე მუხლი მარტო გამოსაყენებელ მატერიალურ სამართალზე უთითებს თუ პროცესუალურ სამართალზე. იმიტომ რომ ჩემ პირადად აზრი არის, რომ კი თუ თქვა არ მოითხოვს ზეპირ განხილვა, შეიძლება ამის სტრატეგიულ შეცდომას უშვებ და ფაქტობრივად ნაკლები შანსი გეძლევა ხელთ, რომ შენ პოზიცია ამტკიცო. თუმცა ფორმალურად შენი ან განხილვა მიმდინარეობს სასამართლოს მხრიდან და თუ ვიტყვით რომ სასამართლომ უცხო ქვეყნის სამართალი უნდა გამოიძიოს და გამოიკვლიოს და გამოიყენოს როგორც სამართალი, ამ შემთხვევაში სასამართლო მაინც ვალდებული იყო რომ შესაბამისი კვლევა ჩაეტარებია და არ დაყნობოდა მხოლოდ თარგმანს. მე ვფიქრობ რომ მესამე მუხლი მოქმედებს ყველა შემთხვევაში, რადგან მესამე მუხლი ვრცელდება მთელ კანონზე, საერთაშორისო კერძო სამართლის მთელ კანონზე და მესამე მუხლი მოქმედებს ყველა იმ შემთხვევაში, როდესაც სასამართლო იყენებს უცხო ქვეყნის სამართალს, არც ეს მატერიალური საკოლიზო თუ საპროცესო სამართალი, თუმცა საპროცესო სამართალს ყველაზე იშვიათად იყენებს ხოლმე, იმიტომ რომ აქ მოქმედებს ლექსორი პრინციპით არსებ და ჩვენ საპროცესო ნორმებს ვიყენებთ. თუმცა ანუ იგივე კუმულაციის პრინციპის შემთხვევაში ჩვენ ვითვალისწინებთ უცხო ქვეყნის საპროცესო ნორმებს, ამიტომ სასამართლო მესამე მუხლით იბოჭება. მე კიდე ერთ რაღაცას ვიტყოდი, თარგმანი სწორი რომ წყფილიყო, თარგმანი და იგივე ცნება, მორიგება შეიძლება და ყოფილიყო ეგრეთ წოდებული ცრუმეგობარი, false friends, რასაც ეძახიან, ანუ ცნებათა ერთგვაროვნება ჯერ კიდევ არ გულისხმობს კონტექსტის ერთგვაროვნებას. ანუ იმ შემთხვევაში კი თარგმანი თუ იქნებოდა სწორი მოსამართლე, არ თავისუფლდებოდა სამართლის მოძიება, გამოძიების მოკლევის და გამოყენების შესაბამისად გამოყენების ვალდებულების. თუმცა ამ რაზეში როგორც აღნიშნე, სამოქალაქო საპროცესო კოდექსი ინგლისისა მოქმედი იმ დროისთვის მორიგებას, consent orders ანიჭებდა სულ იურიდიულ ძალას, რომელიც უტოლდებოდა სასამართლო გასაღებად. ამიტომ ჯერ რომ ანუ რეალურად აქ არ არის უბრალოდ ტერმინოლოგიური თანხმობა, რა არამედ ჩინასული თანხმობა, რაც პერსპექტივაში იყო. მე ჯერ არა, მაგრამ სასამართლოს არ მოძიებს და ზოგადად რომ წოფილიო თარიღი. მაგიტომ უნდა დაესვა კითხვა რომ ტერმინი რო ემთხება თუ მაგანომი და უნდა გაარკვიოს, მაგრამ შინაარსის იგივეა თუ არა. აი შენ რატომ მოიწევთ, რომ ამას მნიშვნელობა ქონდა? იმიტომ რომ მე რა მომეცილია დისერტაციას ვერ დავწერ. არ მნიშვნელობა ქონდა საკითხსა და იმან არ გააკეთე. მინიმუმ. ან როშე ვაჯამოთ ერთი პატარა კითხვა მაქვს. ანუ ქართულ სასამართლოს ექს ოფიციო აქვს ვალდებულება რომ ინგლისური სამართალი გამოიკვლიოს ამ კონკრეტულ შემთხვევაში. ინგლისური სამართალი არამატერიალურ სამართალს, ანუ შინაარსობრივად ის არსი უნდა დაადგინოს პროცესუალურ სამართლებრივი რა ხასიათის და რა სამართლებრივი უნებაც აქვს ამა თუ იმ პროცესუალურ სამართლებრივ აქტს გამოტანოს უცხოური სამართალი. ანუ ცნობის მომენტი ხო ეგ არის ბოდიში, რომ ჩაგეძით, ანუ ცნობის მომენტი ხო ეს არის რეალურად, რომ შენ უნდა მოახდინო უცხო ქვეყნის საჯარო ხასიათის დოკუმენტი შენ სუვერენულ სივრცეში შემოშვება, დაშვება და გათანაბრება ისე რომ არ დაარღვიო შენი მარცხი.
ამიტომ მე ვფიქრობ რომ შინაარსობრივ ნაწილში რა თქმა უნდა მაგრამ ეს არ ნიშნავს რომ აუცილებლად სამოქალაქო საპროცესო კოდექსი უნდა აიღოს და გადასწრდეს დავა პროცესუალური ნორმებით უცხო ქვეყნის ამ შემთხვევაში თავშევიკავებდი უნდა დააკვალიფიციროს მოგეთ ეს უცხო რეგდა შესაბამისად თუ არ შეისწავლა შესაბამის კანონმდებლობა მის ეფექტურად დაკვალიფიცირებას ვერ მოგეთას ანუ კუმულაციის პრინციპის მიდგომის მოთხოვნებს ვერ დააკმაყოფილებს ხომ ეს პრინციპი გვეუბნება რომ ვითვალისწინებთ პირველად იწყაროს ეფექტებს მაგრამ ვახტენს მის ადაპტირებას ჩვენს რეჟიმში ეს შეუძლებელია შესაბამისი კანონმდებლობის შესწავლის გარეშე მადლობა გიორგი ბუნებრივია ანუ ეხლა რომ გავაგრძელოთ შემდეგი ჩვენი კვლევა გზა რეალურად ქართულ სასამართლო პრაქტიკაში. რა ნიშანდობლივია, რომ ყველა გადაწყვეტილება დაწყვილებული არის ერთმანეთთან არის შინაარსობრივ ლოგიკურ კავშირში. ანუ ეს არის საკითხები, რომლებზეც ან მერე მოუბრუნდნენ მხარეები, ან კიდევ პარალელურ რეჟიმში ხდებოდა ქართულ სასამართლო რეჟიმში ამის ნახვა. კერძოდ, საქმე გვაქვს ამ შემთხვევაში ლიტვის სასამართლოს გადაწყვეტილებასთან, სადაც კლასიკური მაგალითია ჩვენთვის იურისტებისათვის, რომ არ დაუშვათ ანალოგიური შეცდომა, ან ჩვენთვის ეს სამაგალითო გადაწყვეტება, რომ არ დაუშვათ შეცდომა, რომ კლიენტის ინტერესები არ შეულახო. პრაქტიკულად ამ შემთხვევაში იყო ესეთი საკითხი, რომ ლიტვის სასამართლოს გადაწყვეტილებით არ მოიწვია ლიტვაში მიმდინარეობდა დავა ქართულ კომპანიასა და ლიტვურ კომპანიას შორის. ლიტვური მხარე იყო მოსარჩელე, მოპასუხე ქართული კომპანია. ქართულ კომპანიას უნდა ქართულ კომპანიას უნდა დააყარებინა მთელი მოძრაო-უძრავი ქონება ამ ლიტვურ კომპანიას და გააკეთა რა არასწორი პროცესუალური სამართლებრივი ნაბიჯი იურისტმა ამ შემთხვევაში ჩემი აზრით და სასამართლოს აზრითაც რეალურად უზენაის სასამართლოს მომართა რომ მე რო ლიტვაში მიმდინარე პროცესი მაქვსო იმ პროცესის უზრუნველსაყოფად გაეცი შესაბამისი აქტიო ანუ უზრუნველყოფის გამოძიება გამოიყენა უცხოეთში უზრუნველსაყოფად, მაგრამ მიმართა უზენაის სასამართლოს და მოითხოვა ცნობა აღსრულების რეჟიმში ამის განხორციელება. ანუ ეს ცნობა აღსრულების რეჟიმში კი არ უნდა მოითხოვა პირიქით, პირველი ინსტანციის სასამართლოს უნდა მიმართა, როგორც არბიტრაჟებზე იყო საუბარი, ხო? ანუ უნდა მიმართა შესაბამისი განჯადების კონე სასამართლოს, თუ ესეთი არსებობს და უნდა მოთხოვა, რომ მე ლიტვაში რომ მაქვს დავა, შენ უზრუნველყოფის გამოძიება გაიცი, უზენაის სასამართლო ვერ გასცემს ცნობა აღსრულების რეჟიმში თავის უზრუნველყოფის გამოძიებას და მოსამართლე სასამართლომ ნახეთ აი აქ მნიშვნელოვანი მომენტი მათ სამართლებრივი კანონიერ ძალის ფარგლების ანუ უზენაის სასამართლომ უმხოლოდ ის კი არ თქვა რომ მე ამ საკითხის განჯადი არ ვარო და მე ნუ მომმართავ არ მაქვს ამის კომპეტენციაო პირიქით კიდევ საპროტესტო ნაწილში ჩაწერა ნიშანდობლივი განმარტებები რომლებიც ჩვენი კანონიერ ძალის ფარგლებიდან გამომდინარე ჩვენთვის შეიძლება ბოჭავი გახდეს კერძოდ რა თქვა რომ ერთი ანუ არ ვარ მე განჯადიო, იმიტომ რომ მეცნობა აღსრულებას განვიხილავო და შენ არც მოგიტანია უზრუნველყოფის გამოძიება, რომელიც უნდა მეცნო, შემთხოვ რომ მე გავცეო, უზენაისი მე ვერ გავცემ ამ უზრუნველყოფის გამოძიებასო, თუმცა ასევე თქვა რომ საერთაშორისო კერძო სამართლის კანონიო არ ითვალისწინებსო სარჩელის უზრუნველყოფის გამოძიების გამოყენების შესაძლებლობას იმ საქმეებზე, რომლებიც უცხო ქვეყნის სასამართლოების წარმოებაშია. ანუ პრაქტიკულად ჩვენს განსახილველ მეორე თემას ხაზი გადავუსვა. აი ამ საბოლოო განმარტებით. არ ჭირდებოდა ამის განმარტება ეთქვა მხოლოდ რომ არ ვარ განჯადი. რაღაც გვიწერდა სამოდელოცო ნაწილში ამ მომენტში, იმიტომ რომ ბოჭავია ეს ჩვენთვის და ხვალ არ ვიცით სამოდელო დასკვნას რო უწერთ ჩვენს კლიენტს, ეს დასკვნა როგორ უნდა შევიფასო მე ეს საშიში არის მისთვის რომ დავის დაი დავა დაიწყოს თუ არ დაიწყოს თუ არ არის საშიში ერთგვაროვანი პრაქტიკის დამდგენია თუ არა. საქმე რაშია, ნახეთ, ანუ პრაქტიკულად უზენაესი სასამართლომ თქვა რომ მეოცე მუხლი რასაც ამბობსო საერთაშორისო კერძო სამართლის კანონისო, ეგო არ არსებობს. და მეოცე მუხთან მიმართებით ჩვენ გადავალთ და ამიტომ შემოვინახავ ამ მეოცე მუხლს. პრაქტიკულად თქვა რომ მეორე ნაწილზე ზაზას ჩვენობისაუბროთ, იქ საუბარს აზრი არ აქვს. ეს თქვა 2009 წელს ამ გადაწყვეტილებაში. ამის შემდეგ 2014 წლამდე ჩემი ხელს არსებული ინფორმაციით ამ მეოცე მუხლის გამოყენების მიზნით არავის არ მიუმართავს ქართული სასამართლოსთვის. თუმცა ხოგეონები პირველი ინსტანციის სასამართლოს გადაწყვეტილებებისა და მიმართული განცხადებების კვლევა უფრო რთულია, თუ უშუალოდ საქმეს შეხება არ აქვს ან კოლეგა იურისტი არ განდობს ამ ინფორმაციას. ულუარულად. ვიდრე უზენაესი, ამიტომ შეიძლება ყოფილა ეს შემთხვევა, მაგრამ ნუ 2014 წლამდე ამის ამოქმედება ჯერ სახეზე არ დამდგარა. ანუ ამ გადაწყვეტილებას მნიშვნელობა იმიტომ არ თქვა ლოგიკური ბმა, იმიტომ არის რომ ლიტველებმა მიხვდნენ თავის შეცდომას, გამოცვალეს იურისტი, ან იგივე იურისტი მიხვდა შეცდომას და ჯერ ლიტვაში მოითხოვა უზრუნველყოფის გამოძიების გაცემა ლიტვის სასამართლომ გასცა უზრუნველყოფის გამოძიება და დააყარა მთელი უზრუნველყოფის ქონება ამ კომპანიისა საქართველოში რომელიც არის თავისი ოფშორული კომპანიის აქტივების ჩათვლით და ეხლა უკვე გახარებულები აი ამ 2000
13 წელს უკვე ერთი წლის შემდეგ ჩამოვიდნენ უკვე უზრუნველყოფის ღონისძიებით. და თქოს რომ აი ჩვენ გვაქვს უზრუნველყოფის ღონისძიება გაცემული უცხოკონის სასამართლოს მიერ, შენ უზენაი სასამართლო ეხლა ხო ხარ და განჯადი და დაე განიხილე და გადაგვიწყვეტე. უზენაის სასამართლომ ამ შემთხვევაში არ დააკმაყოფილა ეს გადაწყვეტება არცნო და განსხვავებით პირველი განხილული 2012 წლის გადაწყვეტებისა ბრიტანეთის სასამართლომ რომელიც თვალდახუჭულ freezing injunction-ის ნაწილში ცნობდა არაფერი არ შეამოწმა, ამ შემთხვევაში ძალიან ბევრი რაღაცა შეამოწმა. ანუ პრაქტიკულად ერთ წელიწადში დინამიკა ესეთია, რომ ერთ წელიწადში რადიკალურად იცვლება მოსამართლის მიდგომა, მოსამართლეების მიდგომა, უზენაესი სასამართლო მიდგომა საკითხთან მიმართ. იგივეა მოსამართლე? იგივე შემადგენლობა არ არის. სხვა შემადგენლობა. ანუ საქმე რაშია, ძალიან იყოჩაღა მხარემ, მოითხოვა ზეპირი განხილვა და წარმოადგენს ძალიან დიდი არგუმენტაცია იმის დაუბაზე, თუ რატომ არ უნდა იქნეს ცნობილი აღნიშნული გადაწყვეტება. და ამაში გაწნობის ცნობის შემაფერხებელ ორ გარემოებაზე გამახვილა ყურადღება მხარემ, რომელიც ორივე თავიდან ბოლომდე გაიზიარა სასამართლომ. კერძოდ, ერთი თქვა, რომ აღნიშნულ საკითხთან დაკავშირებით აღნიშნულ მხარეებს შორის აღნიშნული საფუძვლით დავა უკვე მიმდინარეობდა საქართველოშიო, რომელთან დაკავშირებით სასამართლომ უკვე გამოიტანა გადაწყვეტილებაო საქართველოშიო. ამიტომ, რადგანაც იგივე საგანი არისო 62 მუხლის გე მეორე ნაწილის გე პუნქტზე დაყნობიტო, 62 მუხლის მეორე ნაწილის გე პუნქტზე დაყნობიტო, ამიტომ არ უნდა ცნო შენ გადაწყვეტილებაო, ნახეთ 62 მუხლის მეორე ნაწილის გე პუნქტი სწორედ ამას ამბობს, რომ სასამართლო არ ცნობს საქართველოს გადაწყვეტილებებს, თუ საქართველოს სასამართლო არ ცნობს გადაწყვეტილებებს, თუ ერთსა და იმავე მხარეებს შორის, ერთსა და იმავე სამართლებრივ დავაზე არსებობს საქართველოს სასამართლოს კანონიერ ძალაში შესული გადაწყვეტება. ანუ უკვე არსებობდა საქართველოში დავა, ლიტვის კომპანიას საქართველოში წაგებული ჰქონდა დავა და ლიტვაში ცდილობდა მოგებას ახლა. ამიტომ 62 მუხლის მეორე ნაწილის გე პუნქტზე დაყნობით თქვა, რომ უარი უნდა თქვა ამ შეგაცნებაზეო, თუმცა ამ ნაწილში თან მიმართებით შეიძლება ისე კრიტიკული არ იყოს, ცოტა გამიხარდა კიდევაც ეს ნაწილი, რომ დავი ნახე თავის დროზე, უბრალოდ მეორე ნაწილთან მიმართებით, რომელთაც შეაფერხა, ასე დააგაყარა თავისი უზრუნველობა, იყო საჯარო წესრიგი, ძირითადად სამართლებრივი პრინციპები. ანუ მოახერხა ქართული კომპანიის ადვოკატმა ის, რომ დაესაბუთებინა, რომ თუ შენო საშენის უზრუნველყოფის ღონისძიებებზეო რაქონებასაც ითხოვა საქართველოსიო, შესაბამის ამონაწერებს არ მომიტანო, რომ ეს ქონება მართლა ჩემი არის, თუ ზუსტად არ აღავს განსაზღვრული 198-193 მუხლის სამოქალაქო პროცესის ნორმები, როგორც გთხოვს, რომ უზრუნველყოფის ღონისძიების გამოყენების შემდეგ ზუსტად უნდა ფორმალური საფუძველი ჩამოუყალიბო, რომელ ქონებაზე ედავები, რომ დაუყადაღო. თუ ეს არ აღავს მოცემულიო, ამიტომ ეს არის საქართველოს ძირითადი სამართლებრივი პრინციპიო და ამიტომ 62 მუხლის მეორე ნაწილის ზე პუნქტზე დაყნობიტო, ანუ სადაც ძირითად სამართლებრივი პრინციპებს არ უნდა ეწინააღმდეგოს გადაწყვეტილებაო, ამიტომ არ უნდა ცნო. რეალურად ამენი ოო ბოდიში ამთხრობით არაფორმალური კილოზე, მაგრამ რეალურად ესეც არის აქ 65 ნაწილში ეს ტონალობა შენარჩუნებული და უზენაესმა სასამართლომ თქვა, რომ ესო არათუ უკვე არსებული ლისპენდის, ანუ არსებულ პარალელურ პროცესთან მოდისო წინააღმდეგობაშიო, არამედ საჯარო წესრიგიც კი ირღვევა. ამ შემთხვევაში მე ვიქნებოდი უფრო კრიტიკული, იმიტომ რომ ფორმალური ნაწილი, რომ არ უთითებ კონექტას, რომელი კონექტაც ინდა დააყადაღო მართლა არის თუ არა მოკასული საკუთრება, ეგ არ ამგონია, რომ ჩვენი საჯარო წესრიგის დამდგენი იმპერატიული დათქმა იყოს, რომელიც გვიდგენს ამ საჯარო წესრიგს. ანუ ამ ნაწილში 62 მუხლის მეორე ნაწილის ზე პუნქტში, სადაც საჯარო წესრიგის და შეუსაბამობის გამო დააფყოლა გაწყვეტილების ცნობა, მე ვერ ვიქნებოდი რეალურად შემყარებელი, თუმცა და ვერც გამოვიყენებ საომალოდ ჩემს ამ არგუმენტაციას თამამად, მაგრამ ნუ რეალურად ეს მიდოდა, რომ თქვენთვის გამეცნო ეს ინფორმაცია, ამიტომ არსებობს ესეთი გადაწყვეტება და თქვენ შეგიძლიათ 60-20 ნაწილის ეს მსჯელობა როგორც ერთ-ერთი არგუმენტი გამოიყენოთ დავის ველობისას. მნიშვნელოვანი არის ის გარემოება, რომ რეალურად ლიტვის სასამართლოს გადაწყვეტილებას რახან ეხებოდა ეს საკითხი, მოსამართლემ არ იმსჯელა ერთ ძალიან მტკივნეულ თემაზე, რომელიც დღესდღეობით 2010 წლიდან საქართველოში არსებობს და ორჯერ გაჟღერდა უკვე ცნობა აღსნიშნავს თაობაზე, ეს არის ნაცვალგების ომხრიობის, ანუ ისე რეციპროსიტი რაც არის ამ პრინციპის არც თუ ისე მოქნილად გამოყენება სამართლებრივი დასაბუთებულობის კუთხით, თორე ისე ძალიან მოქნილები არიან ამ ორივე გადაწყვეტებაში. ყველაზე მარტივია გიორგის თქმის არ იყოს, ჯობია რომ საჯარო წესრიგის დასაბუთებაში ტომების წერას, ჯობია რომ თქვა რომ ის არ ცნობს და არც მეავს, მაგრამ მაგას ნაკლებობით შესაბამისი მიდგომა არ ცნობს. ლიტვის სასამართლოს გადაწყვეტილება და ესე იგი ლიტვის სასამართლოს გადაწყვეტილება იყო ერთი და ისრაელის სასამართლოს გადაწყვეტილება იყო მეორე.
ორივე ამ საფუძვით არცნო. უზნობის ღონისძიებას ეხებოდა ერთ-ერთი და უზენაესმა სასამართლომ თქვა, რომ არც ლიტვასთანო და გავერთიანებ ამ გადაწყვეტილების საუბრის ბრძოლებს, არც ლიტვასთანო და არც ისრაელთანო ჩვენ არ აგვაქვს ორმხრივი საერთაშორისო ხელშეკრულება გაფორმებული, ან მრავალმხრივი ხელშეკრულების ხელშეკრულების მხარეები არ ვართო ამ ქვეყანასთან ერთად და შესაბამისად ეს მუხლიო, რომელიც ორმხრივობაზე საუბრობს, სწორედ ამას მიუთითებსო, რომ ორი მომენტი არის, რომ საქართველოს და უცხო სახელმწიფოს შორის არ არსებობს ორმხრივი ან მრავალმხრივი შეთანხმება, რომლის ძალითაც მხარეებს ერთმანეთის სასამართლო გადაწყვეტილების ცნობის ვალდებულება ეკისრებოდა. ანუ ჩვენ არ აგვაქვს საერთაშორისო დონეზე აღებული ვალდებულება ისრაელის ან ლიტვის წინაშე, რომ აუცილებლად ცნოთ ეს გადაწყვეტილებებიო, მათი გადაწყვეტილებებიო და ამიტომ რა საერთაშორისო ხელშეკრულება არ აგვაქვსო, ამიტომ რეალურად უარსმობთ გადაწყვეტილების ცნობაზე. მიუხედავად იმისა, რომ ლიტვაზე ეს ნათქვამი ქონდა, წინა გადაწყვეტილებასთან მიმართებით ეს გადაწყვეტება არ გამოიყენა ანალოგიით, თქვა პირდაპირ, რომ ლიტვასთან არ მოწონ ფიუ და არ წა. ანუ აქაც არ არის, აქაც არ არის ეგლარობლი, ველოდები დიდი მოლოდინის მაინტერესებს ისრაელის სასამართლო გადაწყვეტება კიდევ რომ ჩამოვა და ეყნობა თუ არა მანამდე არსებულ მსჯელობას ორმხრივობასთან დაკავშირებით, ანუ ნაცვალგებასთან დაკავშირებით სასამართლო თუ არა. ანუ ამ ნაწილშიც არაერთგვარი რომელი საკითხი. ერთ შემთხვევაში ინტური გადაწყვეტება დაგვიბლოკეს ცნობა აღსრულების რეჟიმიდან, ხოლო მეორე შემთხვევაში საერთოდ არ შეეხნენ იმ დამოკიდებულ გარემოებს, რომელიც გამოიყენა სასამართლომ. ამ მიმართებით, ამასთან მიმართებით ერთი პატარა საყურადღებო მომენტი მინდა, რომ გაჩვენოთ გერმანელებს რა მიდგომა აქვთ ორმხრივობასთან დაკავშირებით? სადამ გერმანულ მიდგომაზე ერთ კითხვა მექნება. არა, გვაქვს კიდე 10 წუთი ალბათ. რითი დაამტკიცა სასამართლომ რომ ისრაელში ან ლიტვაში, ანუ რა თქვა, უბრალოდ მარტო იმიტომ რომ ორმხრივი შეთანხმება არ აგვაქვს, ამიტომ არ არისო ნაცვალგება სახეზე თუ ფაქტობრივად არ არისო ნაცვალგება? ანუ ისინი არ ცნობენო ჩემ გადაწყვეტილებებს და ამიტომ მეც არ ვცნობ. ანუ ოკეი, გიორგი, შემდგომი ფრაზების გაპროვოცირებული კითხვებს, ანუ რეალურად მაგ ლოგიკა მინდოდა რომ გამევითარებინა, არ უბრალოა არაფერზე, არც სტატისტიკა მოიპოვა, არც გამოითხოვა ინფორმაცია იუსტიციის ხაზების ან დიპლომატიური ხაზების მეშვეობით, რომ ისინი ცნობენ თუ არა ჩვენს გადაწყვეტილებებს, თუ არ ცნობენ და ნულოვანი სტატისტიკა თუ არის, რატომ არ ცნობენ, იმიტომ რომ არ ჩამოწევი ამ გადაწყვეტილებას, თუ საერთოდ რეალურად ჩააღწია და უბრალოდ უარი თქვეს. ანუ მე მინდა ამ პრიმულ მომენტზე გავახლო კურსს, სწორედ მაგის გამო, რასაც გიორგი კითხულობს, რომ სასამართლო ამ შემთხვევაში უნდა მოიქცეს რაღაც აგენტისავით გამოძიება უნდა ჩაატაროს რეალურად ქვეყნებს შორის ურთიერთობებს. გერმანელებს აქვთ ძალიან მაგარი რაღაც, რეალურად თავიანთ საპროცესო კოდექსის შესაბამის მუხლში აქვთ დანარჩი გაკეთებული ადან კიპრი თავდება ციპრს იმათი ალფავიტის მიხედვით, ადა აბუდაბიდან კიპრის ჩათვლით, თუ ზიმბაბვეს ჩათვლით, ბოლო ალფავიტური ასოებზე ქვეყნის ჩათვლით, აქვთ გაწერილი ცხრილი, ვინ ცნობს მათ გადაწყვეტილებებს და ვინ არ ცნობს. და თუ არ ცნობს, რატომ არ ცნობს? ის კაცი რომ ქართული სამოქალაქო საპროცესო საერთაშორისო კერძოსამართლის შესახებ კანონის 62 მუხლის წინაპირობები ისე წააგავს ჩვენ წინაპირობებსო, მიუხედავად იმისა რომ არ არისო სახეზეო ორმხრივი გადაწყვეტილებებიო, ჩვენ მაინც ვცნობთო ერთმანეთისასო და ორმხრივობაო მოცემული არის პრინციპების დონეზე, მინიმუმო გერმანიას თავაზობს რომ ეს პირველი ნაბიჯი შეუნდა გადადგას. ასეთი სტატისტიკა რა თქმა უნდა ჩვენ არ აგვაქვს, ძალიან მნიშვნელოვანი არის ამ კუთხით რატომ მოვიტანე ეს მაგალითი ეს სკანირებული დოკუმენტი, მინდა რომ ყურადღება გაგიმახვილოთ რუსეთსა და გერმანიას შორის ურთიერთობაზე და ამას ჩვენთვის აქვს არსებითი ხაზი, მნიშვნელობა ამ გადაწყვეტილების განმარტების მიზნებისთვის. კერძოდ, რუსეთსა და გერმანიას შორის რუსეთზე წერია გერმანულად, რომ არ არის ორმხრივობა მოცემული რუსეთსა და გერმანიას შორის, იმიტომ რომ არ არის საერთაშორისო ხელშეკრულება. ანუ ის, რასაც ჩვენი მოსამართლე ამბობს თავის ორ გადაწყვეტილებაში. მაგრამ ამას გერმანია თავისი საკანონმდებლო დათქმის საკანონმდებლო მიდგომის საფუძველზე კი არ იყენებს, არამედ უბრალოდ ამბობს იმას, რასაც რუსეთის კანონმდებლობა აქვს. ანუ რუსლანძე წერია ნაინ და მე წერია მანგელს შეასფერთან, ანუ არ არსებობს საერთაშორისო ხელშეკრულება. ანუ რუსეთს პირდაპირ უწერია კანონში, თუ საერთაშორისო ხელშეკრულება არ ამოქვს მე რომელიმე ქვეყანასთან, იმის გაწყვეტს მე არ ვცნობ. მაშასანელა გერმანიასთან მათ არ აქვთ ეს გადაწყვეტილება, ეს საერთაშორისო ხელშეკრულება და გერმანიის გადაწყვეტს ისინი არ ცნობენ. და გერმანიაც ამბობს, შენ თუ არ ცნობ, არც მე არ ვცნობ. მაგრამ მე მზად ვარ რომ მეცნო, მაგრამ შენ ჩაკეტე ეს სივრცე საკანონო დონეზე. ანუ მე ეჭვი მაქვს რომ ქართველი მოსამართლეები
რუსულ მიდგომას იყენებენ საკანონო დონეზე. ანუ რუსეთს რაც უწერიათ კანონში, ჩვენი სასამართლო პრაქტიკა ამას განმარტავს სასამართლო გადაწყვეტილებებში. არა და ის ფაქტი, ორჯერ ორი ოთხი არა 70 მილიონში რო ვიწერია რომ ორფრიობის პრინციპი და შეამოწმე ეს იმ თავითაც გულისხმობს რომ საერთაშორისო ხელშეკრულების არსებობა არ არის საჭირო. ორფრიობა ისედაც უნდა დაადგინოს. Მოკლედ ეს გადაწყვეტილებაც ძალიან მნიშვნელოვანი არის ჩემი აზრით და კიდევ ორ გადაწყვეტილებას გავამახვილებ ამ ბაზის ყურადღებას და ერთი გადაწყვეტილება მრჩება ბოდიში მოგიხდით თუ გამიგზავნდა სიტყვა რეალურად სომხეთის გადაწყვეტილებები ჩამოვიდა ორჩე ერთხელ დააყადაღეს მიცუბიში მე მგონი მანქანა მაგრამ მიცუბიში მონტერო ხო დააყადაღეს ერთხელ გაცემული ყადაღის საფუძველზე და საერთაშორისო აღმოჩენილი სასამართლოში მათ მიიღო ეს გადაწყვეტილება არ შეამეთმა არც ის ფორმალური საფუძველი არც მატერიალური საფუძველი რომ შეგვიძლია მერე სომხეთში რაღაცნაირად ეს გადაწყვეტილება ანუ ეს იუდიკატ ანუ საბოლოო და კანონიერ ძალას შესული იყო თუ არა ეს აღმოჩენილია და სომხეთში ეს გადაწყვეტილება გასაჩივდა სააპელაციოში და იქ ყადაღა მოიხსნა და ერთ წელიწადში იგივე მხარეები ჩამოვიდნენ იგივე გადაწყვეტილებით, როგორც უკვე საპირისპირო შედეგით, რომ ის ყადაღა ადრე რომ მიცანიო, ეხლაო მე იქ მოვიდიო საქმე რომ აღარ უნდა ყადაღა უნდა მოიხსნას და ამიტომ ჩამოვიდა ეს გადაწყვეტილება და საქართველოში ესეც ნო, ანუ თავისივე ნაცნობი ყადაღა მოხსნა იგივე საქმეზე, როგორც სომხეთის სასამართლოს მიერ მიღებული გადაწყვეტილების მეშვეობით და რეალურად დააკმაყოფილა ეს მოთხოვნა. ერთი მომენტი კიდევ რაზეც მინდა გავამახვილო ყურადღება არის ეგრეთ წოდებული სარკისებრი პრინციპის მეთოდის გამოყენება, რომელსაც პრაქტიკულად ერთადერთი შემთხვევაა, როდესაც ქართულმა სასამართლომ იმსჯელა, ეს ეხება 72 მუხლის მეორე ნაწილის დეპუნქტს, სადაც წერია თითქოს დამაბნეულად, მაგრამ სავსებით სამართლიანად თუ თეორიას გავყვებით, რომ გადაწყვეტილების ცნობა არ მოხდება თუ უცხო ქვეყნის სასამართლო, რომელმაც გამოიტანა გადაწყვეტილება, საქართველოს კანონის შესაბამისად კომპეტენტურად არ ითვლება. ანუ აქ სიტყვასიტყვით რო გაიგოთ, თითქოს წერია, რომ ქართული სასამართლო არ ცნობს ისეთ გადაწყვეტილებას, რომლებიც თავისი კანონის მიხედვით განშედათ ვერ აცხადებს უცხო ქვეყნის სასამართლოს გადაწყვეტილებას. ანუ თითქოს უცხო ქვეყნის სასამართლომ უნდა იმსჯელოს ქართული განშედობის ნორმებზე დაყრდნობით, რომ დაიდგინოს თავისი კომპეტენცია. ამ დროს ეს რეალურად სარკისებურად შემოწმებას გულისხმობს, ეს ნიშნავს, რომ ქართულმა სასამართლომ და დოქტრინა და არსებული პრაქტიკა ევროპის ამბობს, რომ ex officio, ანუ ვალდებულებრივ შეამოწმოს სარკისებრი პრინციპის კონცეფცია, თუმცა ამას ბევრი მოწინააღმდეგე მხარე წყავს. ანუ რეალურად უნდა შემოწმდეს ჰიპოთეტურად, რომ გამოეყენებინა უცხო ქვეყნის სასამართლოს ქართული სამართლის განჯადობის ნორმები, როცა იგენა თავის განჯადებას. ექნებოდა თუ არა მას განჯადება. ანუ წარმოვიდგინოთ შემთხვევა, რომ მაგალითად გერმანიის სასამართლომ თავისი განჯადება დაიდგინა, ან იტალიის სასამართლომ თავისი განჯადება დაიდგინა ხელშეკრულების დადების ადგილის მიხედვით. თქვათ პროცესში უწერეთ ნორმა, სადაც ამბობს ნორმა ამბობს, რომ თუ ხელშეკრულების დადების ადგილი არის იტალია, მაშინ იტალიის სასამართლომ თავის განჯადება გაჟადება. ესეთი ნორმა ჩვენ არ აღვს, ესეთი მსგავსი ნორმა. შესაბამისად, თუ ესეთი გადაწყვეტა ჩამოვიდოდა საქართველოში, ქართულ მოსამართლეს მოუწევდა მსჯელობა შეემოწმებინა სარკისებრად, არის თუ არა მსგავსი განჯადობის წესი ქართულ საკანონმდებლო სივრცეში, რომლითაც ქართულ მოსამართლეებს აქვთ უფლება დაიდგნენ თავიანთი განჯადება. ანუ განჯადობის შინაარსი და მიდგომა თუ არ ემთხვევა ჩვენს მიდგომებს, აი ამას ამოწმებს საერთაშორისო კომპეტენციის ჰიპოთეტურად შემოწმების ნაწილში კანონმდებელი ამის შემოწმებას თხოვს ქართულ მოსამართლეს. თუმცა ქართულ სასამართლო ამ ნორმებს ერთხელ შეეხო 72-ის მეორე ნაწილს დანარჩენი არასოდეს არ გამოხდენილი ყურადღება და იმ ერთხელაც რომ შეეხო გარაკეთა არბიტრაჟის გადაწყვეტილებასთან დაკავშირებით თქვა რომ შენოკი შეგაფტიო უცხო ქვეყნის საერთაშორისო არბიტრაჟზე, მაგრამ რახან არ დააკონკრეტებ რომელ არბიტრაჟში გინდოდა დავის განხილვაო ჩვენი ქართული კანონმდებლობის მიხედვითო თუ არ ჩაწერე კონკრეტულად რომ აი ამ X არბიტრაჟში უნდა ვიდაო, ამიტომ შენ გამოდის რომ მეცხრემეთ არბიტრაჟის კანონის მიხედვით განუხორციელებადია თუ არ ბათილი ან არ არის ნამდვილი შეთანხმება რომელიც საფუძველზე გახვალ არბიტრაჟის კანონის მეცხრემეთო და ამიტომ ესეთი შეთანხმება არ იქნება განჯადება არბიტრაჟზე შეთანხმებაო და ამიტომ სარკისებრად რომ გამოვიყენო 72 მუხლის მეორე ნაწილის დეპუნქტს იყენებს არბიტრაჟის გადაწყვეტილების ნაწილში ნიუ-იორკის კონვენცია საერთოდ არ ახსენებს ცოტათი მინსკს ეხება გაკვირთ მაგრამ იქაც მაინც დადის ბოლომდე 72 მუხლამდე ანალოგიით იყენებს და რომ იმდელი
პერიოდია 2013 წლის გადაწყვეტილება დიახ და დიდი გადაწყვეტილება ვწელი და რეალურად ამბობს რომ არ არსებობს ეს საარკისებრი პრინციპის გამოყენების შესაძლებლობაო და ამიტომ ჩემი საარკის შეთანხმება ბაცილია და მე ვერ გწნობ ამ გადაწყვეტილებას ვფიქრობ რომ ძალიან დამობნეველი მსჯელობაა საერთოდ და ეს ერთ-ერთი მცდელობა საარკისებრი პრინციპის გამოყენებისაც მიმაჩნია რომ არც ისე თვალსაჩინოა ბოდიშ მოვიხდი რომ გამიგზავნა ერთ რამდენიმე მომენტზე მე კიდე ყურადღება გავახდი რადგან შეკვირდით რომ ბრიუსელის რეგულაციასთან მიმართებით მე იქნება საუბარი ძალიან ხშირად ისმის კომენტარებში სასამართლო გადაწყვეტილებებში საკითხი იმის თაობაზე თუ რამდენად შეიძლება რაც თქვენ არბიტრაჟებთან მიმართებით იმსჯელეთ რამდენად შეიძლება პროროგაციით ან უცხო ქვეყნის სასამართლოს გადაშენებაზე შეთანხმებით შეთანხმდე ან გამორიცხო ამა თუ იმ ქვეყნის სასამართლოს უფლება გასცეს უზრუნველყოფილი ღონისძიება ანუ შეიძლება თუ არა შეთანხმდე ამას ანუშთან დაკავშირებით ამ ბრუსელის რეგულაცია ცალსახად არაფერს არ წერს და ჩვენი კანონის 18 მუხლით სადაც შეთანხმებაზეა საუბარი არაფერს არ წერს. როგორც წესი კომენტარებში და სასამართლო გადაწყვეტილებებში ესეთი რამ არის დამკვიდრებული ევროპაში ევრორეგულაციის ფარგლებში, რომ რეალურად ცნობა განჯადებაზე შეთანხმებით თქვენ ვერ გამოურიცხავთ ამა თუ იმ სასამართლოს უფლებას და კომპეტენციას გასცეს უზრუნველყოფის ღონისძიება, ანუ ვერ გამორიცხავთ ამასო და უბრალოდ ერთი ნიშნობრივი მომენტია იმის თაობაზე, როდის გვაქვს ექსკლუზიური შეთანხმება, ანუ გამორიცხავი შეთანხმება და როდის გვაქვს უბრალოდ ალტერნატიული შეთანხმება, ამასაც არ ამბობთ 18 მუხლი, განსხვავებით 23 მუხლისგან, რომელიც ამბობს, თუ თქვი შენ ბრიუსელის რეგულაცია ამბობს, თუ თქვი რომ მილანის სასამართლოში იქნება დავა განსახილველი და ჩვენ თუ არ ვიტყვით რომ მილანის გარდა მინდა რომში, ბერლინში და ჰამბურგშიც იგულისხმება რომ შენ მხოლოდ და მხოლოდ მილანზე შეთანხმდი და რომ წაიღოს არჩევი თქვა ბერლინში, ბერლინის მოსამართლე 23 მუხლზე დაყნობით იტყვის რომ იცი რა შენ შეთანხმებული ხარ მილანზე და თუ სხვა რამე არ ჩაწერე ეს არის გამომცხადი ხასიათის განჯება. ანალოგიური მომენტი ჩვენ 18 მუხში არ აქვს და აქ სწორედ ჩვენი ჩარევა არის იურისტების საჭირო რომ დრაფტინგ წერის პროცესში ჩვენ ჩავწეროთ ზუსტად რა გვინდა გამომცხადი ხასიათის იყოს ეს განჯება თუ არა, მაგრამ კიდევ ერთხელ ვიმეორებ რომ უზრუნველყოფის ღონისძიებასთან დაკავშირებით ამაზე შეთანხმება გამორიცხვა ან მინიჭება უფლების ამა თუ იმ სასამართლოს რომ იცი რა მოდი თქვა იტალიის სასამართლოსაც გას განჯადება თუ მას არ არის შეხოლვა არ აქვს ამაზე შეთანხმება არც ისე მარტივია რა ხდება ცნობა აღსნობის ნაწილში ევრორეგულაციის მიხედვით ცალსახად წერია რომ გადაწყვეტილება გულისხმობს ასევე ნებისმიერი ხასიათის გადაწყვეტილებას რომელიც ასევე უზრუნველყოფისა და დამცავი მექანიზმების გამოყენებასაც შეეხება და ევრორეგულაციის რეჟიმში უმარტივესად არის მიმოქცევა უზრუნველყოფის ღონისძიებებისა ანუ თავისუფლად შეიძლება რომ ცნობა აღასრულო იტალიის სასამართლოს გადაწყვეტილება გერმანიაში ბოდიში რომ სწრაფად გადადიო უბრალოდ ვამთავრებ ერთი მომენტი არის რაც შეიძლება თუ გავაფორმოთ ეს ასოცირების ხელშეკრულება ჩვენთვის მნიშვნელოვანი აღმოჩნდეს თუ როდესმე ჩვენს გაფთით ამ დიდი სამართლებრივი რეჟიმის ნაწილი თან საბოლოო პრაქტიკაც ამბობს რომ თუ უზრუნველყოფის ღონისძიება არ არის გამოყენებული ორმხრივი მონაწილეობის პროცესში ანუ თუ დაუსწრებლად არის გაცემული ანუ ინტერპარტე და ექსპარტე პრინციპი თუ არის არეული ანუ თუ მოპასუხეს არ ქონდა შესაძლებლობა რომ იქვე თავის შესაძლებელი დააყენებინა მაშინო რეალურადო ესო არ არის ნამდვილი უზრუნველყოფის ღონისძიება და ამის თნობა ახლობა არ ხდება. რაზეც გერმანელები ძალიან გაბრაზებულები არიან, ამბობენ რომ ეგრეთ წოდებული განმაცვიფრებელი ეფექტი რაც აქვს უზრუნველყოფის ღონისძიებას მოულოდნელობის ხასიათიო მოპარა რეალურადო ევროსასამართლომო უზრუნველყოფის ღონისძიებასა და ამაზე გიჟდებიან ბანკიერები ფიქრობენ იმაზე რომ შეიძლება საჯარო წესითაც ეკავთიკუპაში მოდის გერმანულთან ვიდრე უზრუნველყოფის ღონისძიების ეფექტი და საშუალება ის არის რომ მოულოდნელად ფაქტის წინაშე დააყენო ადამიანი რომ რეალურად მის ქონება არის გარკვეული დარტყმის ქვეშ ბოლოს საკითხი გიორგი ბოდიში მე-20 მუხლი რომელზეც ნაწილობრივ ვისაუბრე კერძოდ ის საკითხი იმის თუ რამდენად შეუძლია ქართულ სასამართლოებს გასცენ უზრუნველყოფის ღონისძიებები უცხოეთში მიმდინარე პროცესის მიზნებისთვის. რაც მე მიმაჩნია რომ არის უნიკალური საშუალება როგორც არბიტრაჟზე თქვით თქვენ ისევე ჩვენთანაც რომ განიმარტოს მეგობრულად საერთაშორისო პროცესის მიმართ რომ ქართული სასამართლოების სასამართლოებისთვის მიიჭებული მე-20 მუხლის დანაწესი რეალურად უნდა განიმარტოს ისე რომ ქართულ სასამართლოს გარკვეული წინაპრების არსებობის შემთხვევაში შეუძლია რომ გასცეს უცხო ქვეყანაში მიმდინარე პროცესის უზრუნველსაყოფად შესაბამისი ღონისძიება. ნახეთ პირდაპირ წერია ორი ალტერნატიული წინაპირობა არ არის კუმულაციური წინაპირობა და მარტივად დაკმაყოფილებადია და შინაარსობრივად პროცესის წარმართი სტრატეგიიდან გამომდინარე სავსებით შეეფერება ყველანაირ სტრატეგიას რაც უნდა ადვოკატმა დაგეგოს. ანუ ყოველთვის უზრუნველყოფის ღონისძიებას იყენებ იმიტომ რომ ქონებაზე გაახდინო მიაქციო და შენ გაინტერესებს ის ქვეყანა
სადაც ქონება მდებარეობს, ანუ სამიზნე ქონებაა, ხო? წერია რომ სარჩევის უზრუნველყოფისას საქართველოს სასამართლო კომპეტენტურია თუ უზრუნველყოფის ღონისძიებები საქართველოსია აღსასრულებელი, ანუ თუ ქონება სამიზნე საქართველოსია. მაგ შემთხვევაში ქართულმა სასამართლომ შეიძლება გასცეს უზრუნველყოფის ღონისძიებაო, ეს ერთი განმარტება და მეორე, ან საქართველოს სასამართლოებს აქვს საერთაშორისო კომპეტენცია, ან გამოიცნო პირდაპირ რომ ქართულ სასამართლოს შეეტანა სარჩევიო ექნებოდა თუ მეორე თავის მიხედვით მეორე და მეოცე მუხლი მეტეჭოდე მოხლის ჩაფით და ერთადერთი სამაკაო საპროცესო კოდექსის მეჭიმეტე მუხლი ეგზორბიტანტული გააჟადობა რომელიც ასევე შეიძლება გამოვიყენოთ გააჟადობის დასადგენად. ანუ მოსამართლეების პოზიცია რა არის? ნახეთ, მოსამართლეები ამბობენ რომ კი მაგრამ შენ უკვე იქ სარჩელი გაქვსო დაყენებული ინგლისშიო თქვა და ჩემთან მოდიხარ უზრუნველყოფას თხოვ. ჩემი წესების მიხედვით 10 დღეში უნდა დამაწიო, თუ 5 დღეში უნდა დამაწიო, ისა რა ქვია სარჩელი. და უზრუნველყოფის ხარებას რო გავცემ და შენ 5 დღეში არ დამაწევ სარჩელსო მეო მე რაღა უნდა ვქნაო? ანუ რეალურად ამ ყველაფერს განიხილავს პროცესუალურ კონტექსტში. მართალია ვეთახმები ამჯერობას და მოსამართლე როლ უკვე შეიძლება ესე თამამად მეც ვერ მელაპარაკა, იმიტომ რომ კანონმდებლობა არ გვაწვის ცალსახად გამიჯნას იმის თაობაზე რომ მეოცე მუხლი უნდა განიხილო 191 199 პრიმა მუხლებისაგან გამიჯნოთ, ანუ საერთაშორისო სამოქალაქო საპროცესო კოდექსის უზრუნველყოფის ღონისძიების გამოყენების მექანიზმებზე ვსაუბრობ. იქ წერია მართლა რომ თუ უზრუნველყოფის ღონისძიებას მოითხოვ, ნუ ახლა თქვენ ჩემზე კარგად იცით, მე უკვე აუცილებლად სარჩელი უნდა დააწიოთ. იმავე შემთხვევაში კარგავს ეს იურიდიულ ძალას, მაგრამ რადგანაც ეს არის საერთაშორისო კონტექსტში და რადგანაც მეოცე მუხლში საერთაშორისო კერძო სამართლისაში ეს ჩაიწერა, მე მიიმაჩნია რომ კანონმდებლის ნება იყო არა ის რომ საერთაშორისო კერძო სამართლებრივ კონტექსტში და დეკლარირება მოეხდინა იმისი რაც უკვე პროცესში წერია, არამედ ამით შექმნა სხვა მექანიზმი რომელიც უნდა იქნეს გამოყენებული უცხო ქვეყანაში მიმდინარე სასამართლო პროცესების უზრუნველსაყოფად და ის კულუარული გზებით მოპოვებული ინფორმაცია, ანუ იმ ინგლისური სასამართლოს გადაწყვეტილების უზრუნველსაყოფად მე ვიცი რომ და მაქვს ეს ყველაფერი თავიდან ბოლომდე არა მოსმენილი ზედმიწევნით რომ აი ამ მეოცე მუხლის განმარტებით ესეთი განმარტების ხაზით რომელიც მე ხა შემოგთავაზეთ ჩაიბარა პირველი ინსტანციის სასამართლომ განცხადება და გასცა უზრუნველყოფის ღონისძიება და დააყადაღა მთელი უძრავ-მოძრავი ქონება მთელი თავისი საბანკო ანგარიშებით, ანუ სასამართლოს შემთხვევა იყო და მარტივი იყო თქვენი კითხვა რაც იყო ხოლმე არბიტრაჟთან მიმართებით ამ კუთხით და რეალურად ეს უზრუნველყოფის ღონისძიება გააგზავნეს მერე ინგლისში და ინგლისის სასამართლოსთვის ეს უზრუნველყოფის ღონისძიება ასე ესეთი თანხლები, დამხმარე მექანიზმი გამოდგა, რითაც ძალიან კმაყოფილები ინგლისელი ადვოკატები, რამე თუ მათ მეორეჯერ freezing injunction-ის მოპოვება ძალიან ეწელებოდა დროში და აქ ეს ყველაფერი გადაწყდა 24 საათში, რაც არ უნდა გასაკვირი იყოს. თუმცა არ ვიცი სამაოდ რა გალენას იქნება ეს გადაწყვეტილება ქართულ სასამართლო პრაქტიკაზე, მე იმის მომხრე ვარ, რომ ზოგადად საერთაშორისო ვაჭრობას და ბიზნეს გლობალურ მიმოქცევას სასამართლო გადაწყვეტილებებისა და ქონებისას რო შეუწყოთ ხელი, აუცილებლად ეს ნუ მექანიზმი უნდა იყოს კრედიტი ჩემი აზრით. ამიტომ რეალურად იგივე პრინციპი აქვს ევრო რეგულაციასაც, რუსეთის რეგულაციაც ამბობს 21-ე მოკლედ რომ შეუძლია თავისუფლად ნებისმიერ ქვეყნის სასამართლოს გასცეს სხვა ქვეყნის სასამართლოს უზრუნველსაყოფად ესე თუ ის ღონისძიება, წინაპირობებიც არ არის აინდამაინც ქონებაზე მიბმული, შეიძლება ისეთი ღონისძიებაც გასცეს, რომელიც ვთქვათ ბრიუსელის სასამართლოს შეიძლება ბელგიაში გასცეს ისეთი უზრუნველყოფის ღონისძიება, რომელიც ეხება იტალიაში არსებულ ქონებას და დავა ამ დროს მიმდინარეობს გერმანიაში. ვთქვათ და ის იქნება საკითხავი იტალიაში არსებული ქონების უზრუნველსაყოფად გაცემული ბელგიური სასამართლოს გადაწყვეტილებას რა სამართლებრივი შედეგი ექნება გერმანიაში. მაგრამ ამაზეც არ ზღუდავს 31-ე მუხლი, ამიტომ თუ ჩვენ მისწრაფება არის ევრო ინტეგრაცია, ევროპის სამართლის პრინციპები, ჩემი აზრით საკმაოდ საყურადღებო გამოსაყენებელი არის დასკვნის სანაცვლოდ, რა დასკვნებიც ვაკეთე, ყველაფერი აქ შევეცადე რომ ჩამომეწერა და რომ მიიღებ შეგეძლოთ გაეცნოთ. ძალიან დიდ მადლობას მოგახსენებ და ბოდიში დრო რომ წაგართვით გათვალისწინებულზე მეტი. მადლობა გიორგი, ძალიან საინტერესო მოხსენება იყო და ღირდა ნამდვილად დროის წართმევა და დათმობაც. მისწრაფება უდაოდ არის, რამდენად ეფექტურად ვაკეთებთ ახლა ევრო, ანუ ამას წრაფას რაც შეიძლება ევროკავშირის მეორე საკითხია. კითხვებით, ნუ მე დავიწყებ კითხვა, ერთი კითხვა ამ პრინციპში დარჩენ, რომ თავისუფლებას ვაძლევთ მოხსენების ცვლილებებისას ჩართულიყავი კითხვებით. კითხვა მაქვს ერთი ბოლო შენიშნასთან დაკავშირებით, სადაც საუბარი იყო იმაზე, რომ აი საერთაშორისო კერძო სამართლის კანონის მეოცე მუხლს უნდა მოერგოს სასამართლო და იგივე ეს 10 დღიანი მოთხოვნა ამ შემთხვევაში შეიძლება
არიყოს გამართლებული. თუმცა რაღაცა ეტაპზე სასამართლომ საარჩევნო უნდა მოითხოვოს ალბათ, ხო? იმიტომ რომ ზეალმო შემთხვევაში ეს სიტუაციაში დავრჩეთ, რომ უზრუნველყოფის ღონისძიებები ზე თანხმობა გაცემული, ანუ უზრუნველყოფის ღონისძიებები მიღებულია და საარჩელი არ არსებობს. Арсенаში არ შეცხოვებს. აი, უცხოში არ არსებობს. აი, მე მგონი წინასწარ თუ ხდება. აა, წინასწარ თუ ხდება, მე კი ბატონო. ხო, აი, მაგას ვამბობ. აი, მაგ შემთხვევაში თუ წინასწარი უზრუნველყოფი ღონისძიებებზე შედის განცხადება, ამ შემთხვევაში სასამართლომ ალბათ იგივე მიდგომა უნდა გამოიყენოს, როგორც ადგილობრივი განცხადებების შემთხვევაში, რადგან წემდებარე შემთხვევაში რა აღმოჩნდეს ის, რომ საქმე არ განიხილება, არც საჩელი არ არსებობს და წინასწარი უზრუნველყოფის ღონისძიება არის. ძალიან სწორი შეხედვა. კარგით, დაგითხოვთ კითხვებისთვის მაშინ საზოგადოებას და ძალიან საინტერესო მოხსენება იყო, დარწმუნებული ვარ, კითხვები ბევრი იქნება, მაგრამ ვეცადოთ, რომ რაც შეიძლება მოკლედ და რაც შეიძლება აუცილებელი კითხვები, სადილის დროს შეგეძლებათ გიორგისთან ასევე გააგრძელოთ ეს დისკუსია. ცოტა ჩამოცაცავთ, რა თქმა უნდა. მოკლე კითხვა მოგს ძალიან. მინსკის კონვენციით, როგორც მახსოვს, ცოტა ზოგადად წერია, გადაწყვეტილება შეიძლება ახსოვდესო და ამ ზოგად ფორმულირება შეიძლება თუ არა მოვიაზროთ დროებით ხონისძიებები. Да, Минскис конвенции 52-12 мухли чамотрис гадацуклебებს, რომლებიც შეიძლება ცნობა ახსნებული იქნას. ანუ ის აკონკრეტებს, აი მე როგორც გქონდა პირველ სლაიდზე, რომ რა არის ეს გადაწყვეტილება, განჩინება, რა ვიცი, დადგენილება თუ გადაწყვეტილება თავისი არსით, აი ეს ჩამონათვალი მსგავსი სია აქვს ამომწურავი მიტყოდენ ჩამოთვლილი მინსკის კონვენციას, რომელიც ამბობს, აი ჩემი კონვენცია, ამ კონვენციის მიზნებისათვის ესა და ეს ჩამონათვალი გულისხმობს გადაწყვეტილებას და იქ მე როგორც მახსოვს, თუმცა მაქვს კონვენცია შეგვიძლია გავხსნათ, მე როგორც მახსოვს განსხვავებული წერია მორიგება. ანუ მორიგება წერია და უზრუნველყოფის ღონისძიება არ წერია, ეხლა გადაწყვეტილებაში რომ მოვიაზრდი. გადაწყვეტილება, ანუ მე თუ მკითხავ, იცით რა მომდი, მაგ იჩენს თავს ის მომენტი, რომ კონვენციებს აქვს ავტონომიური განმარტების პრინციპები ხოლმე. შესაბამისად, თუ კონვენციისთვის ესენგეს პარაგრაფში მინსკის კონვენციის სამართლებრივებიდან გამომდინარე ავტონომიური განმარტება არსებობს, მაშინ იმითი უნდა შევიბოდეთ. მაგრამ თუ არ არსებობს და მე იჩვენებს არ არსებობს, მაშინ შეგვიძლია რომ ფარტო გასახანი მივწოთ ამას, იმიტომ რომ რეალურად უზრუნველყოფის ღონისძიებების არხსენება მაინც არ უნდა მივიჩნიოთ იმათ, რომ აქ არის ამომწურავი სია ჩამოთვლილი, მით უმეტეს რომ საერთაშორისო კონვენცია, რომელიც წარმოიქმნება უმთავრეს წინაპირობას აუქმნის ცნობასაც და მისის კონვენციის პრეამბულაში ისეთი ათოსი იკითხება, რომ ჩვენ მოძმეერებიო 70 წელი ერთად რომ ცხოვრობდითო, ჩვენ მართლშეგნებებს შორის დიდი სხვაობა არ არის, რადგან ჩვენ საჯარო წესრიგი არ უნდა ქონდეს როგორც წინაპირობა და მინსკის კონვენციაში საჯარო წესრიგი როგორც წინაპირობა ცალსახად ეს დამოკიდებელი ცნობა აღწევს არ არის და მით უმეტეს თუ ესეთ მოქნილ რეჟიმს თავაზობ ამ ხოსაბჭოთა სივრცის ქვეყნებს, მაშინ უზრუნველყოფის ღონისძიებებმა რაღა დააშავა, რომელიც ასევე დღეს დღე მაგაზნებს თუ რამდენად ქმედითი ღონისძიება არის საერთაშორისო პროცესისთვის. მინსკის რეჟიმმა ბრიუსელის რეჟიმს გაუძლო. კი, და მაგას წერენ კიდევ რომ ბრიუსელის კომენტატორები რომ მე მგონი ესენგემო 93 წელს გაგვასწრო, ჯერ კიდევ რომ ვენი ვაღწევთ მაგდონეს და 2014 წელი აღარ. როგორც ისე წერია. აშკარად წერია. ცინიკურად წერია. გასაზრებელია ეს ცინიზმი. მე რომ ვახსენე ცნობა ახსნების საკითხი, ერთადერთი შემთხვევა სადაც მინსკის კონვენციაც იყო და მაინც გავიდა სასამართლო, ჩვენი სასამართლო საჯარო წესრიგზე მიუხედავად იმისა რომ კონვენციის რეჟიმში ეს არ ეწერა, არის შემთხვევა უკრაინის ამ გადაწყვეტილების ნომერიც მაქვს, ძალიან მნიშვნელოვანი პროცესი იყო, ათჰესიონს ფერფანენს უწოდებენ გერმანები, არ ვიცი ლათინური ან ინგლისური სხვა ტერმინი სამწუხაროდ, ანუ ეს არის პროცესი, რომელიც თავისთავადში თავ არსებითი გახლავა არის სისხლის სამართლებრივი, მაგრამ ამ სისხლის სამართლებრივი ქმედებიდან გამომდინარე სამოქალაქო სამართლებრივი ზიანის ანაზღაურების ნაწილთან მიმართების ნომერის პროცესი, რაც ჩვენ ადრესის სამართლის პროცესში გვეწევა, რომ სამოქალაქო საქმეში შეასრულებდით შეიძლება და სისხლის პროცესში დავის გახლავა. ანუ აქ რა ხდება, რომ უკრაინაში იყო ქართველი, რომელიც დაიჭირეს კანონსაწინააღმდეგო ქმედებისთვის, მას თავისუფლების აღკვეთა შეუფარდეს როგორც სასჯელის ზომა, მაგრამ ასევე სისხლის სამართლის კოდექსით უკრაინისა იყო ქონების კონფისკაციაც, როგორც ესეთი სანქცია. და ქონების კონფისკაციის ნაწილში უკრაინის მთავრობა მომართა საქართველოს სასამართლოს, რომ ცანიო ეს ნაწილიო როგორც ზიანის ანაზღაურება, რომ ქონება ჩამოართვიო, რაც კი საქართველოსი აქვს ჩვენ სასარგებლოდ. და ამ ნაწილთან მიმართებით საქართველოს ზღვაისმა სასამართლომ მართალია კონვენციაზე იმსჯელა, მაგრამ ბოლოს თქვა, რომ ჩვენი საკონსტიტუციო სასამართლოს 99 წლის გადაწყვეტილებით
ქონების კონფისკაცია როგორც სანქცია სისხლისამართლის კოდექსში არაკონსტიტუციურად არის ცნობილი. საქართველოს სისხლისამართლის კოდექსში ესეთი ნორმა აღარ წერია. და შესაბამისად რაც არაკონსტიტუციურიაო, ის ჩვენ ძირითად სამართლებრივ პრინციპებს ეწინააღმდეგება და იმიტომ არის არაკონსტიტუციური და მიუხედავად იმისა, რომ შენ კონვენციაში ამ პირობის შემოწმებას არ მავალებო, მეო მაინც კონსტიტუცია ზემდგომი მაქვსო და ამიტომ კონვენციაზე ზევით ავდივარ იერარქიულად და კონსტიტუციას დაყრდნობით უარი უთხრა ცნობა ახსნებას. აი ერთ-ერთი მომენტი იყო, როდესაც მინსკის კონვენციის ეს თითქოს ავტონომიური რეჟიმი გაარღვია ქართულმა სასამართლომ თავისი სამართლო სამართლით და პრაქტიკულად გავიდა იერარქიით უფრო ზემდგომ კონსტიტუციაზე და მოიშველია საკონსტიტუციო სასამართლოს გადაწყვეტა. რასაც მე ვიზიარებ ჩემი აზრით. მიუხედავად ისო რომ კონვენცია ამბობს რომ საჯარო წესი არ უნდა შევადგინოთ. ორი დიდი მადლობა რომ ცოტა გამიგზავნა, მაგრამ დაკავშირებული საკითხი ხო ეს გადაწყვეტილებაც მაქვს და შემიძლია რომ სლაიდებს გამოგიგზავნო ორგანიზატორებო და შეგიძლიათ ყველა გადაწყვეტილების ნომრები ამოიწეროთ. თუ რამე სხვას მოძებნით მეც გამიგზავნოთ პროცენტს რომ ცხრა გადაწყვეტილებს მე ვერ მოძებნი ამ კონტექსტში. მოდერატორს ხო დაგვეხმაროს. კარგი, მადლობა, მადლობა მომხსენებლებს.